გამარჯობა, ეთერშია სოლიდარობის დრო, TV4-ის ეთერში. Გადაცემას გაუძღვები მე, დავით ახვლედიანი. Უკრაინაში მიმდინარე საომარი მოქმედებების ფონზე ვლადიმერ ზელენსკი პოლონეთში ოფიციალური ვიზიტით ჩადის. Პოლონეთის პრეზიდენტთან ანჟეი დუდასთან მოლაპარაკებების მთავარი თემა კიევისთვის სამხედრო დახმარების გაწევა არის. ცნობილი ხდება, რომ ვარშავა კიევს მის არსენალში მყოფ მიგ 29 ტიპის 14 ავია გამანადგურებელს გადასცემს. Გარდა ამისა, ვლადიმერ ზელენსკიმ და ანჟეი დუდამ ლტოლვილების საკითხიც განიხილეს. Უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ პოლონეთს თავი მილიონ ნახევარმა უკრაინელმა ლტოლვილმა შეაფარა. Აღსანიშნავია, რომ საომარი მოქმედებების შემდეგ ეს ვლადიმერ ზელენსკის პირველი ოფიციალური ვიზიტია პოლონეთში. Варшаваში არ გამორიცხავენ, რომ უკრაინის პრეზიდენტის ვიზიტის რეალური მიზეზი შესაძლოა რუსეთთან მოლაპარაკებების დაწყების მზადებასთან იყოს დაკავშირებული. Ამ შინაარსის განცხადებას გამოცემა რეჩ პოსპოლიტასთან ინტერვიუში პოლონეთის სახმელეთო ჯარების ყოფილი სარდალი, გენერალი ვალდემარ სკშიპჩაკი აკეთებს. Გენერლის თქმით, უკრაინულ კრიზისში ამჟამად სტრატეგიული ჩიხი შეიქმნა და ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ კონფლიქტი პოლიტიკური გზით უნდა გადაწყდეს. Варшаваში ვიზიტამდე უკრაინის პრეზიდენტმა კიევში ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი სახელმწიფო მდივნის მაიკ პომპეოს მეთაურობით დელეგაცია მიიღო, რომელთანაც ომის შემდგომ პერიოდში უკრაინის აღდგენის საკითხები განიხილა. Კიდევ ერთი თემა, რომლის შესახებაც გადაცემაში ვისაუბრებთ, ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტის დონალდ ტრამპის წინააღმდეგ მიმდინარე საქმეს შეეხება. Შეგახსენებთ, რომ დონალდ ტრამპს ნიუ-იორკის სასამართლოში ბრალი 34 პუნქტი წაუყენეს. Прокуратурис განცხადებით, ტრამპი უკანონო გეგმაში იღებდა მონაწილეობას, რომელიც 2016 წლის საპრეზიდენტო კამპანიისთვის საზიანო ინფორმაციის ჩახშობას ისახავდა მიზნად. Საქმე ეხება პორნომსახიობ სტორმი დენიელსისთვის $130,000 გადახდას. Ამ და სხვა თემებზე ვისაუბრებთ გადაცემაში. ჩვენი სტუმრები არიან პოლიტოლოგი პროფესორი დემურ გიორხელიძე და საერთაშორისო ურთიერთობათა სპეციალისტი მიხეილ ჟღენტი. მოგესალმებით, ბატონებო. მოგესალმებით. Მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და დავიწყოთ პირველი თემით. Უკრაინის პრეზიდენტი მას შემდეგ, რაც ომი დაიწყო ამ ქვეყანაში, პირველად ჩადის ოფიციალური ვიზიტით პოლონეთში, დასავლეთით მოსაზღვრე ქვეყანაში, რომელიც ყველაზე, თუ შეიძლება ასე ითქვას, ყველაზე აქტიურ მხარდაჭერას უჭერს ევროპული ქვეყნებიდან უკრაინას. Ну, იმ ინფორმაციის გარდა, რაც ოფიციალურად გაჟღერდა, გასაგებია, რომ იქ პირისპირ შეხვედრისას უამრავ თემაზე იქნებოდა საუბარი, რაც პრესაში გამჟღავნდა და რაც პრესკონფერენციაზეც ითქვა, ერთობლივ პრესკონფერენციაზე, პოლონეთმა გადაწყვიტა, რომ გადასცეს მის არსენალში არსებული ავია გამანადგურებლები მიგ 29 ტიპის უკრაინას. Da, nu garda amisa iqo ltolvilebze saubari, asave tsnobelia rom sakmao didi natsili gakhiznulta, romlebmats oms tavi sheaphares imqopebian polonetchi. Baton Demur, modit tkuengan gadmoval, tkuentan gadmoval pirveli kitkhvit, ai saintereso-a asave am poloneli generlis interviu, sadats is ambobs rom შანს რომ ზელენსკი აპირებს დაიწყოს მოლაპარაკებები პოლიტიკური გზით ამ კონფლიქტის გადაჭრასთან დაკავშირებით და ალბათ ეძებს გზებს თავის პარტნიორებთან, რომ რაღაცნაირად ამ გზით წავიდნენ, მიუახლოვდნენ ამას. ჩვენ ისიც ვიცით, როგორ მოექცა ჩიხში ოფიციალური კიევი, როდესაც ჯერ დაიწყო რუსეთთან მოლაპარაკებები, ესტამბულის ცნობილი შეხვედრა, თუმცა მერე ამერიკელების, ასე ვთქვათ, ინსტრუქციით უცაბედად შეწყდა ეს მოლაპარაკებები. Როგორ ფიქრობთ, რამდენად ახლოსა ეს მომენტი და ამ კონფლიქტის გადაწყვეტაში კულმინაცია რამდენად ახლოს არის ამ კუთხით? Მოგესალმებით. Მე ვფიქრობ, რომ ზელენსკი არ არის ის მხარე, ის პიროვნება, რომელიც იღებს გადაწყვეტილებებს, გამორიცხულია.
მაგრამ ჯერჯერობით რესურსი უკრაინის მაქსიმალურად მიიყვანოს ბოლომდე და რაც შეიძლება მაქსიმალურად იქნას რუსეთი შევიწროებული, ამოწურული არ არის, იმიტომ რომ უზარმაზარი ადამიანური რესურსის ქვეყანა იყო. ის რაც ხდება პოლიტიკის ჩარჩოებიდან არ შეიძლება შეფასდეს საღად, ყოველად გამორიცხულია რომ ბახმუტი გახდა ის რაც გახდა, მაგრამ რატომ გახდა და რა ფორმით მიმდინარეობს ის ყველაფერი ცალკე თემა, მე არ შევეხები ამას. თავი ის არის რომ ზელენსკის აქვს პრობლემა, მას რესურსები ჭირდება. Mas are perioada acu sagutari, imitorați cu patriurate canad gurebulia, bolos canad gurda ramdenime carhana romelit, ragața sa țarmoibda, mașcil deba, magram, riati țareba, da sa vleci roie, și sa dleblu bebi, arari usa srulo, imitoro, martalia, șepirdnen romehla, სამხედრო მრეწველობას გაზრდიან და ასე შემდეგ გამოუშვებენ მეტს, განსაკუთრებით ჭურვებზეა საუბარი, იმიტომ რომ ათასობით ჭურვი ჭირდება ყოველ დღე. Იმიტომ რომ ათასობით ჭურს იყენებს რუსეთი, რუსეთს თავისი წარმოება აქვს, ასე რომ მათ სხვა მდგომარეობა აქვს. Იგივე რომ შეხედოთ ამერიკის ძალიან ცნობილ სამხედრო გამოცემებს და ძალიან ცნობილ ანალიტიკური ცენტრების მიმოხილვებს, თქვენ ნახავთ, რომ ამერიკის სამრეწველო კომპლექსიც კი ამ 20-წლიანი, თქვა, სულ სხვა რეჟიმის პირობებში საკმაოდ მოდუნებულია, მოდით ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მხოლოდ ის, რაც გასცა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უკრაინაზე ჯაველინები, ჰაიმარსები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჰაიმარსები რამდენიმე ათეული ცალია, მაგრამ ეს ყოველ სხვა დანარჩენი წლები ჭირდება მის ახლანდელ მრეწველობას, რომ აღადგინოს ეს ყველაფერი. გასაგებია, რომ ეს ომი არის და საომარი ოპერაციები გაცილებით სხვა პოლიტიკური დატვირთვის, ვიდრე თვით საომარი მოქმედებები, იმიტომ კლასიკური გაგებით ეს არ არის ის ომი, რომელსაც ვთქვათ ბირთული, მოგწონს არ მოგწონს რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ბირთული ძალიან დიდი პოტენციალი სახელმწიფო აწარმოებდეს, ხო? ჩვენ ნახეთ, ამან გავლენა იქონია ევროპაზე, გავლენა იქონია მსოფლიოზე, განწყობების თვალსაზრისით გავლენა იქონია შეერთებული შტატების ეკონომიკაზე. რა თქმა უნდა, შეერთებული შტატების მდგომარეობა სულ სხვა, ევროპის მდგომარეობა სულ სხვა, ესენი ერთმანეთთან ახლოსაც ვერ მივა. Რთული პროცესი მიდის შეერთებულ შტატებში, მაგრამ მიდის ის და ზუსტად იმას აკეთებს ბაიდენის ადმინისტრაცია, რასაც აკეთებდა ტრამპის ადმინისტრაცია, მან უბრალოდ ბოლომდე ვერ მიიყვანა ეს. იმისთვის რომ მე განმარტო ზუსტად რაშია საქმე, ორ რამეც ვიტყვი. ერთი ამ მთლიანი შიდა პროდუქტი, ეს ვიცით ჩვენ რომ ქვეყნის შიგნით რაც კი იწარმოება, არა აქვს მნიშვნელობა, აქ შენი მოქალაქეები აწარმოებენ თუ სხვა, მაგალითად საქართველოში თურქებიც აწარმოებენ, ირანელებიც, მაგრამ ეს ყველაფერი მთლიანი შიდა პროდუქტია. მაგრამ არის მეორე ცნება, მთლიანი ეროვნული პროდუქტი. ეს არის ის, რასაც ამერიკელები აწარმოებენ, ხო სწორია, მთელ მსოფლიოში. Როცა არა გარე დიდი რამ, მაგალითად საქართველოსთვის მთლიანი ეროვნული პროდუქტი, მთლიანი შიდა პროდუქტი, თითქმის ამერიკაში თითქმის იმდენია. Ეხლა თითქმის იმდენია რა მთლიანი შიდა პროდუქტი, ანუ 21-22 ტრილიონი ქვეყნის გარეთ ხდება. ამიტომ ტრამპმა გააკეთა ის ძალიან უხეში ფორმით, მაგრამ ამერიკისთვის ერთადერთი ფორმით, მან ის, რასაც ჰქვია სავაჭრო ომები, ის, რასაც ჰქვია ჩინეთთან ურთიერთობა და ასე შემდეგ, ყველა ახლა იგივე საქმეს აკეთებს ახლანდელი პრეზიდენტი. ნახეთ რა გააკეთეს. 228 მილიარდი დოლარი ხელშემწყობის ფონდია, ვინც გადმოდის ამერიკაში, შეღავათებს უკეთებენ, ფულს აძლევენ, რომ ადგილზე დამკვიდრდნენ. ევროპიდან უკვე უამრავი სამრეწველო საწარმო გადავიდა იქეთ. მართალია დოლართან დაკავშირებული რაღაც რყევებია, მაგრამ ჩვენ უნდა შევხედოთ მიმდინარე პროცესს მხოლოდ ეკონომიკური თვალთახედვითან. კიდე გეუბნებით. მიდის დიდი გადაწყობა მათ შორის შეერთებულ შტატებში ეკონომიკის აშკარად მიდის,
ამ ფონზე, გადაწყობის ფონზე, რა თქმა უნდა, ისინი იძულებული არიან გარკვეულად შეასუსტონ საკუთარი გავლენები და ეს აშკარად სუსტდება. Იგივე თუგნებავ დოლარის არეალი ვიწროვდება, მაგრამ დოლარი ჯერ კიდევ საკმაო ხანი იქნება, როგორც ვთვალი და მაგრამ კიდე გეუბნებით. Აქ არ არის იმაზე საუბარი და გამორიცხულია ის სცენარი, რომ შეერთებული შტატები და რუსეთი ერთმანეთს საომარ მოქმედებებში დაუპირისპირდება. Ამის ფაქტობრივად შანსი არის ნულოვანი. Მაგრამ არსებობენ პროქსი ქვეყნები, რომლებსაც იდეოლოგიისგან გამორეცხილი აქვთ გონება და ისინი არასაკუთარი პრაგმატული მოსაზრებებით ხელმძღვანელობენ, არამედ იმ აიდეოლოგიური წნეხის ქვეშ. Чем хедавт асет магалит რომელიც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს ეხება უფრო ბალტიის ეხება ნატილობრივ საქართველოსაც ეხება თუმცა ჩვენ ჯერჯერობით სიგიჟემდე არ მივსულვართ და ეს ფონი რომელიც თქვენ ნახავთ როცა ეს ყველაფერი დაალაგდება ჯერ არ დაალაგდება მაგრამ დაალაგდება და მე ღრმათა ვარ დარწმუნებული რომ უკრაინით არ დასრულდება დაპირისპირება ძალიან სერიოზული დაპირისპირება იქნება ჩვენ საბოლოოდ ნახავთ რომ აბსოლუტურად სხვა სამყაროში სხვა პოლიტიკურ ლანდშაფტში მოგვიწევს ცხოვრება და ახლა მთავარია ეს რთული ნაწილი გავიაროთ მივა თუ არა უკრაინა შეთანხმებამდე. Ანუ მიუჯდება თუ არა რა თქმა უნდა, როცა მოვა ამის მომენტი, მას უბრალოდ ეტყვიან და იგი მიუჯდება, იმიტომ რომ საკმარისია მან რაიმე საპირისპირო ნაბიჯი გადადგას იმ ქვეყნის საწინააღმდეგოდ, რომელთაც იგი არსებობს დღეს. Da, რომელმაც ის მოიყვანა ხელისუფლებაში. Რომელიც მოიყვანა, რა თქმა უნდა. Კიდე გეუბნებით, დასავლეთი მე არ ვიცი რა არის, მე ვიცი შეერთებული შტატები და მასთან ასოცირებული ევროკავშირი. Ახალი ზელანდია, ავსტრალია, იაპონია, ნაწილობრივ სამხრეთ კორეა, მაგრამ და არავინ სხვა. აუკუსის ქვეყნები. Ის ახალი პროექტი რა აუკუსია. აუკუსიც როგორია, იცით, აუკუსიც ეს არის სამომავლო პერსპექტივა, რომ მოდით ასე ვთქვათ, ახალი ნატო, ოღონდ უკვე ინდოეთის ოკეანეში, რომელსაც თავისი ფუნქციები აქვს, თუმცა მოდით ასე ვთქვათ, იქნება თუ არა აუკუსის სიცოცხლეს უნარიანი, ამას გვიჩვენებს ჩვენს ფინალური შედეგი ამ დაპირისპირებისა. ამიტომ უკრაინა ეხლა მთავარი რა არის, ცით მე არა ვარ დარწმუნებული რომ აი თუ ის გეოპოლიტიკური სარჩული ვიცი დრამაც გამოიწვიეს ჩვენ კიდევ გვინდა პრიმიტიულად რომ რუსეთი დაესხა თავს ამას ეს იმას დაესხა არა ნუ ეს დილეტანტები მიიჩნევენ ასე ეხლა მოდით ასე ვთქვათ თუ ჩვენ ამ დაპირისპირების სიღრმეში ჩავალთ და მხოლოდ გეოპოლიტიკამ განსაზღვრა ეს დაპირისპირება ნებისმიერი მოლაპარაკება ეხლა იმ ამოცანების მიღწევის გარეშე მე ეხლა ვაფასებ სიტუაციას და არავითარი თქვათ სიმპათია ანტიპათიების დონეზე არასდროს არ ვსაუბრო მაგრამ მე არ შემიძლია ზღაპრების დონეზე ვისაუბრო ხო ნებისმიერი შეთანხმება ახლა სრული კრახი არის რუსეთის რუსეთი თუ ასეთი გზით წავა მოლაპარაკებაზე ის უბრალოდ არის დამარცხებული დამარცხებულია თუ გნებავთ ყირიმი და ის ოთხი გამოცხადებული რეგიონი, რომელსაც ჯერ ვერ აკონტროლებს უკრაინამ დაუთმოს. რატომ? იმიტომ რომ თუ პარალელურად შევხედავთ რა მოყვება ამას, ამას მოყვება რამდენიმე წელი სულის მოთქმისა, გაძლიერებისა და უკრაინა-პოლონეთის შეერთებული ძალი დიდი ომი რუსეთის წინააღმდეგ. რატო? იმიტომ რომ მთავარი მიზანი ეს არის რუსული სახელმწიფოს მოშლა განადგურება და მის ადგილზე 50-მდე პროქსი სახელმწიფოს ესე იგი წარმოქმნა ამით ესე იგი იდიბათ კონტროლი იმ ტოტალურ სიმდიდრეებზე რომელიც არის ფანტასტიკურ სიმდიდრეებზე რაც ოლბრაიტის სურვილი იყო თავის ხო რა თქმა უნდა ეს არის მთელი ღერძი ამ ყველაფრისა და რა თქმა უნდა ამ კონფიგურაციაში ამათ არ აქვთ ამ მიზნებში რუსი ხალხის ადგილი. გამიგეთ არა? და ბატონ მიხეილ, თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ამ პოლონელი გენერლის სიტყვები და ეს არ არის უბრალოდ რიგითი გენერალი და ის იყო სახმელეთო ჯარების სარდალი. ამ ნატოს წევრი ქვეყნის პოლონეთის.
და როდესაც ის ვარაუდობს და ასეთ განცხადებას აკეთებს იმ ინტერვიუში, პოლონური გამოცემის ინტერვიუში, ალბათ რაღაც საფუძვლებიც იკვეთება, ვინაიდან ამ პირობებში, როდესაც უკვე აი წელიწადზე მეტია ომი მიმდინარეობს, ზელენსკი ოფიციალური ვიზიტით ჩადის პოლონეთში და ჩვენ არ დაგვაუწყდეს რომ არაერთი განცხადება იყო გაკეთებული როგორც პოლონეთში ამის მიზნებთან დაკავშირებით უკრაინასთან მიმართებით. ასევე გამოხმაურებები იყო მოსკოვში საკმაოდ მწვავე და მკაცრი იმავე პოლონეთის მისამართით. Ну и к мемакуребел შევახსენებ რომ საუბარი იყო შვიდობის ყოფელთა ეგიდით თუნდაც აი პოლონური შენაერთის განთავსებასთან დაკავშირებით რომელიც უნდა საკითხი არ არის მოხსნილი პირიქით წესრიგშია დღემდე რომელიც თქვა დაახლოებით შეიძლება განეთავსებინათ იმ ტერიტორიაზე რომელიც ისტორიულად ეკუთვნოდა პოლონეთს და აქვე დაუსწრებენ რომ ვარშავაში ზელენსკის ვიზიტამდე ტელემარათონში მან პირდაპირ განაცხადა პოლონეთზე საუბრისას რომ სამომავლოდ უკრაინასა და პოლონეთს შორის არ უნდა იყოს არავითარი საზღვარი. Ну и ის ალბათ გულისხმობდა იმ იდეას, რომ თქვათ აი მაგალითად როგორც ევროგაერთიანებაში არ არის საზღვრები აი გერმანიიდან რომ ნიდერლანდებში გადახვალ და არ არის რაღაც აღნიშნული ნიშნები და აი ეს დასავლური ერთიანობის პრინციპი რაც ქვია, შესაძლოა ამას გულისხმობდა. თუმცა მეორე მხრივ შეიძლება ესეც ვიგულისხმოთ, რომ პოლონეთს ექნება თავის ისტორიულ მიწებზე, ასე ვთქვათ, რაღაც დასაყრდენი აი პრეტენზიების განხორციელების თვალსაზრისით. ქენი პოზიცია როგორი იქნება? კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონებო, მივესალმე პატრიოტულ მაყურებელს. დღეს რუსეთის ოფიციალურმა ხელისუფლებამ ორი განცხადება გააკეთა პოლონეთთან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ პოლონეთს აქვს იზრახვები, რაზეც თქვენ ახლა ბრძანებთ, რომ მის ისტორიულ ტერიტორიების დაბრუნება და აი ამ კონფლიქტის შედეგად მან უნდა მიიღოს ის სარგებელი, რომელიც მრავალი ათეული წელი მას აწუხებს და შეიძლება საუკუნეების მანძილზე ეს ტერიტორიები გადადიოდა, გადმოდიოდა და პოლონეთი იცვლიდა ფერს და იცვლიდა გეოგრაფიულ, ასე ვთქვი, მის გეოგრაფია იცვლებოდა სხვადასხვა კუთხით. მაგრამ ერთი რამ არის ბატონ დემურს დავეთანხმები, ეს ომი დაიწყო სხვა მიზეზებით. აი როგორც კი ერთი ხელის აქნევით დამთავრდა კოვიდი, ასევე როდესაც ორი მხარე რუსეთი და ამერიკის შეერთებული შტატები მათთვის სასარგებლო პირობებზე შეჯერდებიან. ამ შემთხვევაში ჩემი აზრით ეს იქნება ევროპის გარკვეულწილა ასე თქო დასუსტება და მიყვანა იმ მდგომარეობამდე რაც უნდა ამერიკის შეერთებულ შტატებს და ის რაც უნდა რუსეთს. რაც შეეხება დამარცხებას რუსეთის მე ადრეც მითქვამს და გავემეორებ თუ რიბკოვის ულტიმატუმი რომელიც 15 დეკემბრის არის 2001 წელს არ შესრულდა რუსეთი თავის გამარჯვებას ვერ იზეიმებს, მაგრამ ჩვენ ვიცით პოლიტექნოლოგიები და მოხდეს შეიძლება მოხდეს ისე რომ ხალხს უთხარ რომ ჩვენ ეს ტერიტორიები ავიღეთ, უკრაინელები იტყვიან კიევი ხომ ვერ აიღეს და აი ამის შედეგად მოხდეს აი შუალედის მიღწევა თუნდაც დროებით. თუნდაც დროებით, როდესაც დღეს იუანზე ასეთი ბატონებო ჩემზე კარგად მოიხსენება, იუანზე ასეთი გამალებული საუბარი ეს ხო შემთხვევით არ არის. არჩინეთი არ გავხთარა დამოუკიდებლად სასწაული, ჩინური სასწაული არ მომხთარა დამოუკიდებლად, მას ძალიან ბევრმა შეუწყო ხელი და მათ შორის ოკეანის გაღმიდან და ტოტალი რომელიც გადავიდა და გუშინ ჩაფრინდა საფრანგეთის პრეზიდენტი ქალბატონთან ერთად, ტოტალი რო გადადის იუანზე, ეს უკვე სახელმწიფოს გადაწყვეტილება, ეს არ არის ერთი კონკრეტული და ტოტალი მოგხსენებათ რა რადონის ასე ვთქვათ კერძო სტრუქტურა, ასე ვთქვათ. ანუ აქ იმ სოფლიო ამ სოფლიო გადანაწილებაში ყველამ და მოგხსენებამ აყურებელმა კარგად იცის, რომ ახალი გადანაწილება ომის გარეშე არ ხდება. იალტა 2 იქნება 3 თუ 10 თუ ნებისმიერი შეთანხმება, ომი უნდა ომი იყოს საჭირო ამისთვის. არავინ ერთმანეთს არ გადაუნაწილებდა და არ ეტყოდა რომ აი ხა ჩვენ მოვილაპარაკეთ რამდენიმე დიდმა ბიძია და შენეს მე ეს და თან ომს აქ ერთი ცუდი თვისება უბედურებასთან ერთად, რა თქმა უნდა, არიცი როგორ დამთავრდება. ვერც ერთი მხედართმთავარი ვერ განსაზღვრავს 60%-იდანაც კი ომის დაწყებიდან გეგმას ეს ომი როგორ დასრულდება, იმიტომ რომ ფაქტორები იმდენი არის და იმდენი გარე ფაქტორებია, ადამიანის სუფრას როშლის ის არიცის სუფრის ბოლოს რა დამთავრდება 2 საათიან სუფრაზე და თქვენ წარმოიდგინეთ ამ ომზე. ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ერთ რამეზე, რომ ეს ომი არის სოფლიო გადანაწილებისთვის, ეს ომი არის ეკონომიკური ახალი ეკონომიკური ცენტრების
საფინანსო. Холод. Холод. Შექმნისთვის და აი ეს ამ ხალხის ტრაგედია, რომელიც დაატა, ისე როგორც ძალიან ბევრი ომი, რომელიც მოხდა ფინანსების გამო, იქ დერეფნების გამო, იქ მათ შორის აფხაზეთიც ამას შეეწირა თავის დროზე, ამ დიდი დერეფაის ჩაკეტვაზე, რომელიც მერე ირანზე გადიოდა, ეს სხვა ისტორია. დღეს ჩვენ ვიღებთ შედეგს. ზელენსკის უთხრეს, რომ დემილიტარიზაცია რუსეთმა დაამთავრა უკრაინის, დაამთავრა აღმოსავლეთ ევროპის საბჭოური იარაღის მარაგი ამოიწურა. Ამოიწურა მარაგი, რომელიც საწყობებში ჰქონდა ნატოს ჯარს, იმიტომ რომ იქ თქვენ სწორედ ბზანეთ, არ აწარმოებდნენ და ყველა არხეინათ იყო. Ყველა დიდი მარაგი არის ახლა ბერსტისპირეთში, სოფელ კალბასნაიაში, 28000-დან 31000 ტონაზეა საუბარი და ნატო ქვეყნის თურქეთი. Ანუ ამ სურას თუ შევხედავ და რა განცხადებას გააკეთა თურქეთის პრეზიდენტმა, რომ ეს არჩევნები მაგალითი იქნება ამერიკის შეერთებული შტატებისთვისო და აი ამ ყველა მდგენელს, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, მივიღებთ და შევკრებთ, დავინახავთ, რომ ერთ X დღეს, როგორც COVID-ი დამთავრდა ერთ კვირაში და ამოიწურა, ასევე ეს ომი, ეს უბედურება, ეს კატასტროფა, ტრაგედია, რაც ამ ერთ დაემართა, ორივე შეცდომებით, რა თქმა უნდა, ორივე შეცდომებით, რუსეთი თავისთავად სამეზობლო შეცდომებით 30 წლის განმავლობაში თავის სამეზობლო სიტუაცია რომ პირდაპირ გადააბარა მართველობაში დასავლეთ 91 წლიდან და უკრაინამ, რომელმაც მოახერხა რომ 30 წელიწადში შექმნილიყო პროფაშისტური ქვეყანა ანტი რუსეთი, რომელზეც მრავალი ათწლეული მუშაობდნენ მეორე მსოფლიო ომამდე, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ხუშომა რაწული შეიტანა და მოგახსენებათ, რომ საქართველოს მერე ყველა დიდი დოტაციური რეგიონი საბჭოთა კავშირში, ჩვენ ხო 4 ასე ვთქვათ, 4 იყო ჩვენი 4-ზე გამრავლებული, 4-ჯერად ხო დახმარება, იმის იყო 3-3. Ანუ ჩვენზე ოდნავ დოტაცია ჰქონდა აი ამ ჩრდილო დასავლეთ უკრაინას. ეს რაღაცას ხო ნიშნავდა, ხო? ეს ორი ქვეყანა მზადდებოდა, უკრაინა და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ და მსოფლიო გადანაწილება, ჟეჟინსკის ცნობილი სიტყვები როა, რომ მოხდება რუსეთზე, რუსეთის ხარჯზე, მოხდა უკრაინის ხარჯზე. სამწუხაროდ რუსეთმა მოახერხა ის, რომ თავზე აიცილა და ჩვენც მოვიაზრებოდით, ბატონო დემო ძალიან კარგად ახსოვს საქართველოს როგორ მზადდებოდა, მაგრამ ნუ ჩემას ხოლოდ ამიზნით. ხოლოდ ამიზნით, რომ ჩვენმა სიმცირემ ჩვენი მუხტი არ ეყოფოდა რუსეთის აფეთქებას და ნუ ახლა ახლა უკრაინას ეს კიდე შევარნაძე. ეს გამოჩნდა კიდეც იმ 5-დღიანი ომის პირობებში 2008 წელს. შევარნაძე და რომ შემოსული 94 წელს იანვარში, სწორედ ამაზე იყო საუბარი, რომ ჩვენ შევარნაძე მუთხრავ, ჩვენ არ გამოვდგებით ამისთვის, მაშინ კიდე უკრაინა იყო ბირთული სახელმწიფო და აგერ უკრაინაა და გააზლიერეთო და მეორე დღეს ცენ მაიცოდა ეს ისტორია, უბრალოდ მაშინ მუშაობდი. აი ბატონო მიხეილ, თქვენ ბრძანეთ რომ უკრაინა იყო ბირთული სახელმწიფო, ნუ გასაგებია, როდესაც ის იყო საკავშირო რესპუბლიკის დროს, იქ იყო საკმაოდ სერიოზული არსენალი და ქობინები, ხო, მაგრამ არა დამოუკიდებლად. აი სწორედ ბილ კლინტონმა, ამერიკის ყოფილმა პრეზიდენტმა, ასევე აი გააკეთა განცხადება, რომ შევწდიო, როდესაც 90-იან წლებში მე თავად ვაიძულე უკრაინის მაშინდელი ხელისუფლებაო, ანუ კრავჩუკის დროინდელ პერიოდზე არის საუბარი, როდესაც სერიოზული განცხადება. კი, ხო, მაგრამ ნუ ბუდაპეშტის მემორანდუმის ხელმოწერის თვა, ანუ 94 წელს, რაზეც თქვათ უკრაინა დათანხმდა, რომ გაიტანო მთელი ბირთული არსენალი. Მაგრამ აქვე უნდა გავითვალისწინოთ რუსებისგან, რუსეთის და კრემლის განცხადებები, თან არაერთი, რომ ერთ-ერთი კომპონენტი ამ ომის დაწყების იყო უკრაინის ამბიცია დაუბრუნდეს თავის ბირთულ სტატუსს. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს რა კავშირშია აი კონკრეტულად? Модит ასე ვთქვათ, რომ ბირთული იარაღი არის შეკავების და გაწონასწორების იარაღი, იმიტომ რომ თუ ვინმე ხა ფიზიკოსობა და ბირთული ფიზიკის სპეციალობა არა საჭირო ინჟინერის დონეზე, როცა ამაში ვთქვათ, იცი რა შეიძლება იყოს ამ იარაღის გამოყენება ორ დიდ სახელმწიფოს შორის არის ფაქტობრივად ურთიერთგანადგურებაზე წასვლა. ესე იგი, ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს იმაზე, რომ საფრთხის შეგრძნება პოლიტიკა უნდა აიძულოს მაგიდისკენ. ნახეთ, რას წერენ ამერიკის ცენტრალური გაზეთები ფინეთის ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. სულ ახალ სტატიებს გეუბნებით, რომ
ფაქტობრივად ევროპის უსაფრთხოება შესუსტებული იქნა ძალიან დიდი მუხტით, იმიტომ რომ ატომური იარაღი დაუახლოვდა იმ მანძილით, რაც ბელორუსიამ შეამცირა, ეს სულაც არ არის მარტივი საკითხი, რადგან ევროპაში ბირთვული იარაღის გამოყენება სხვა რამეა, ამერიკასა და რუსეთს შორის ბირთვული დაპირისპირება სხვა რამეა. თუ ჩვენ მე ისევ გავარ ჩემს შეფასებებზე, გამომდინარე ამ გეოპოლიტიკური დაპირისპირებიდან, ნატო როგორც დამოუკიდებელი სამხედრო ძალა არ არსებობს შეერთებული შტატების გარეშე. არანაირ ქობინზე კოდები ამერიკელების ნებართვის და არც აქ არავის და ვერც ვერამე ვერასდროს ვერ გამოიყენებს. თუ ახლა შევხედავთ, რომ ის საბჭოთა დროინდელი უზარმაზარი იარაღი, რომელიც ბუნებრივად აღმოსავლეთ ქვეყნებში იყო, სხვაგანაც იყო, გავიდა უკრაინაში, ეს მარაგები უნდა შეივსოს. ხო, მე ამიტომ კიდევ ერთხელ მივანიშნებდი იმას, რომ ჩვენ უნდა ჩავხედოთ ეკონომიკურ ფუძეს ყველაფერი. ეს უახლოესი ათწლეულები, ეს არის მილიარდობით და ასობით მილიარდი შეკვეთა ამერიკის სამხედრო კომპლექსზე. ეს არის მათი, აი ახლაც ყველა საწარმო ამერიკაში, რომელიც სამხედრო კომპლექსზე სამცულაში მუშაობენ. სამცულაში მუშაობენ, მათი აქციებს რო დააკვირდეთ, ესე იგი ძალიან მაღლა არის წასული. ინვესტიციები არაკლიად, შეკვეთები არაკლიად, მაგრამ წარმოების პროცესი, ვისაც ერთხელ მაინც უნახავს, ამას სჭირდება დრო. დრო კი ეკონომიკისთვის თავია ჩართული იყოს ყველაფერი, რაც მის რესურსს განავითარებს. ამიტომ საუბედუროდ უკრაინა სწორედ იმ მცდარი კონცეფციის თანახმად, თუმცა ყველას ეგონა, რომ რუსეთს სამით ჩამოშლიდნენ, ის მცდარი მე არაერთხელ მითქონ, ძალიან ყურადღებით მკითხველი ვარ, ჩემი ვთქვათ, წარსული სამეცნიერო საქმიანობიდან და დღევანდელიდან, შემიძლია კონტექსტებიც გავარკვიო. მე უფრო არასერიოზული წიგნი, ვიდრე ბჟეზინსკის წიგნი, გითხრა სიმართლე არ წამიკითხავ. რა თქმა უნდა, ეს არის, იგი ეწინააღმდეგება ფუნდამენტალური მეცნიერების შედეგებს და ყველაფერი, რაც მეცნიერულ ფუნდამენტალურ შედეგებს ეწინააღმდეგება, სერიოზული არ არის. მაგრამ რა არის მთავარი? ეს იყო მოსაზრება, რომ მართლაც ერთ-ერთი ფორპოსტი რუსების წინააღმდეგ, მეორე უზარმაზარი ფორპოსტი რუსების წინააღმდეგ არის სამხრეთ კავკასია, რომელიც საფრთხის თვალსაზრისით, რუსეთის თვალთახედვით არანაკლებია ვიდრე უკრაინა. და აქტიურია. დიახ, იმიტომ რომ აქ აფეთქება უკვე სხვა ტიპის აფეთქება. ეს რუსეთში მშვენივრად იციან. იმიტომ არის, ჩვენ ქართველებს არ გვინდა გავიგოთ, თუ რატომაა რუსების მძაფრი დამოკიდებულება სამხრეთ კავკასიაში, არიქამდე ტერია საქართველო, სახელმწიფო არ უნდა, არ უნდა. მაგრამ მოდით ახლა სხვანაირად შევხედოთ. ქვეყანასთან არ აქვს დიპლომატიური ურთიერთობა და ნომერ პირველი სავაჭრო ეკონომიკური პარტნიორია. აი თქვი თქვენ მსოფლიო პოლიტიკაში ერთმა მსგავს მაგალითს მეტყვით, რომ არსებობს, რატომ ურთიერთობენ სახელმწიფოები ერთმანეთთან დიპლომატიური, იმიტომ რომ ივაჭრონ და შედეგები მიიღო. შენ სწორედ პოლიტიკის გამო გაძლევენ ამის საშუალებას, თუმცა წითელი ხაზის გადის იმაში, რომ აქ შემოვა მისი გეოპოლიტიკური მოწინააღმდეგ თუ არ შემოვა. მთელი არსი ეს არის. აბა საქართველო ვის რატომ უნდა, არა იმ პირიქით, მე ბოლოს მქონდა ტელეხიდი, მე ერთი კვირის წინ იყო რუსული აუდიტორიისთვის პრესკონფერენცია, მე პირდაპირ ვთქვი, ჩემი ფორმულა არის ნათელი და ეს. თუ რუსეთს უნდა საკუთარი ძლიერი სახელმწიფო, საქართველოს გვინდა ჩვენი ძლიერი სახელმწიფო. თუ ჩვენ ისტორიული პროცესების გამო ვართ მეზობელი ქვეყანა, მაშინ ორი გონიერი ხალხი თუ ვართ, ჩვენ შენი გინდა კაი, მე ჩემი მინდა კაი, ხო, საუკეთესო გაგებით. მაშინ ჩვენ უნდა მოვილაპარაკოთ და ერთადერთი თემა მოლაპარაკების არის უსაფრთხოების თემა. მე თქვენგან თუ არ მელოდება საფრთხე და მე არ ველი ჩრდილოეთიდან საფრთხეს,
cartulma politica unde ministrul garantie birusetru, a cădan ruseti să hențe posare mukreba sapte. Sva cuela neiri urtieto bari mea tehari scovani. Magram cuenac damau ki deble biuart padon demuram. Ide geune bite es sa hențe poari sa cartvelos sa hențe po cartveli eris cuela vii bulis mod chignit vinzari. Ama zanșen mouli anam fantasticul, cu care n-ați ușenut moulian. Cam e tare. Marioneta obișnuită funcție și strule barată, ce un caihane a văzut, să hemți pozițiari catastrofis. Mi-am rodis cdeba, tom și de obiani perioade, am ajunșe nu brălo, dacă te dau ale bebs, da, vito mara peri, magram rocea globaluri, gadați coba, mi dis marioneta, lazum nebat arșe, uzliac sa gutare, să hemți poz interese bis parglim și mozropa, da, a ce cdeba cartele bit reis dgomare. Da, bătăm Mihail, cu un însău bret ai mahal configurația ze bătorma de murmăză agnishna, a mahal configurația și trei smutemul obit chance rom, tocat să cartolo mainz moi azre bătăt stilops oficialuri tpilisi rom iho saiam tasaulur monahasi. Am ახალ კონფიგურაციაში კი იგულისხმება ის რომ აი ამ ომის გადაწყვეტის შემთხვევაში ასპარეზზე როგორც ახალი ასე ვთქვათ შენაერთი გამოდის ეს სამკუთხედი რასაც ქვია რუსეთ ჩინეთ ინდოეთი ნუ პირობითად და აქ როგორ ფიქრობთ ანუ როგორი იქნება ჩვენი პერსპექტივა ამ გადასახედიდან ვინაიდან ჩვენ აი Heli suplebați, premier-ministriți, prezidentiți, supro, cu etrăgan schadebe psaketeps. Da, nu acolo e o sau barirom, ruset tanguac, magaliut, cu economicuri. Ați prebi, metrole psamaze, tumța diplomatei uri urtier to bara guac. Ruset tan, ce ne dați da guemarta, dar ruset sa ce ne dai marta. Esaris, orive că nu este tragedia, da, mi se vede odi, ude și asta, nu, mesec, ruset zice, da. Mă dau că magat civilizațiuri, magita bișeț, tocmai rusebiți, pridan sa cartoluții nașe. Da, sunt harertul Gutkams, ucen rus, megobritan, tu, olegăptan, sau barze. Rece, heba, sa cartolul zgomare oba, da, istrui, lime, șemile tau, matsuptua, rumesa sa cartolul NATO, euro, euro, NATO, ercua, cam oștea pinetis magalic. Rugurski pineti daci dat. Celica de țara, rigasul, da, pineti ucuiari natoș. Da, sa cartolul, rumesați. Igi, kider, tu gaumi orde, brusat, sa kašuli, okros, bičuna, mašin, sa kartulos, armenčes, arce vrukapširis, kandidatoba, arc mapi, arc aspiranti, arc akademikos, ja, riskam i da. Šen rusec, sa zbadom, da umrat, ka usap tvojebis, mudmivi, dabal cezgle, še mudebuli, patara, motuhtuhe, kvabi, vikavit, rumec, vera, pesvar, da ušajem, da ugod, rusetis, emocijeb, da, dros, akargijeb, da, Acabă, da, ai ce mai acabă pe funcția unde a copilului, uzda atițele, ce nu este funcția conda, am funcție izgamo, are un art ca să ce nu da sau le parame i se timocța, magram sacartolos, realuri, sahera, ai pineti șem de tu vermi uhti, ce nu ca sacartolos, mă sahle oba, cu ala ești atrat, cum da, rauhir, raduhir, sacartolos, rus, da sau le mașini cu ala prizgirsi varta. Tu ai robit zanetro, America și arată muștate și mizis gamale buli, să tu ca ce era. Analogiuri, medis ruseci. Anu, rusetis gamu apizla. Gada, medis samhedro ekonomika. Ai, iseti, rahat hteba, ai, sasaul hteba, meh, rasu vadareb. Oreta samcas, naftovi, bareli, gida, uzda, atit, uzda, tha dolari. Oreta zrvacas, mi akci, as ormuzda, hud dolar, bah. Arșel, ba, espi, džak, gides, atit dolari, da, mi oreta, oras dolari. Nu, mohta, rahat, iseti, da, ekonomiste, ma, iti, ankarat, ra, mohta, romitas, ruset, ašovnines, puli, Moahtine s-a pus acumulereba, mohta rusetis reorganizația, rusetis perze, dacă ne va pida pe șemile, tu șeu zlebele, uzda e tolerant, asor muzda tam de avides, tan im dolar zia sau barit, gama da dolar zia chiar, ho. Abdom, es catamașe bulic, artine sa cartolus ra, sa cartolul dres, gmertis halobi da, heli suplebis, ce e nici trogor, pe sako duri guac satkmeli, heli suplebas, dar rogor scola cartos, magram, am ortua nahevarși, am celica da ortuași, Uvrolot, valdebulni vart, movaleni vart, nu amași arčavertot, da, edriani, tu samdriani, rusetis, horadrebis, gadat, ana, armuvahtinot, sakartolos.
როგორც კი ეკონომიკური სიტუაცია დასტაბილურდება, როგორც კი აქ მოხდება აი ეს ხელშეკრულება, მე დარწმუნებული აფხაზეთის საკითხზეც ვისაუბრებთ. იმ კინეზის გახსნაზეც იქნება საუბარი და ჩვენი ინტერესების გამტარებელი უნდა ვიპოვნოთ საქართველოში. დღეს საქართველოს ლიბერალურ ხელისუფლებას საერთოდ საუბარი არ მაქვს, მათი მხოლოდ ერთი ინტერესია ხელისუფლებაში დაბრუნება, ქვეყნის აყირავება და ფონ კრამონი და ქალბატონი პრეზიდენტი ერთი მხარე გახდა. ამავდროულად ჩინეთის მომენტი, იუანის ასე ვთქვათ, უკვე სავალუტო ესეც არ არის შემთხვევითი და მსოფლიოში ისევე როგორც საბჭოთა კავშირის ინდუსტრიალიზაცია და გერმანიის ინდუსტრიალიზაცია პარალელურ რეჟიმში მიდიოდა და თითქმის ერთი ხელი აფინანსებდა, ახლა დღეს საიდუმლო აღარ არის. ანალოგიურად ჩვენ არ უნდა აღმოჩნდეთ კიდე ერთხელ როგორც 90-იან წლებში აღმოჩნდით ის ვაპატიეთ ის მუხტი რომელიც ვინმე შეუშლის ხელს და საქართველოს რამოდენ ამხელა ტერიტორია აქვს ეს კი ბატონო საქართველოს ტერიტორია მაქვს არაფერი არა ბაიკალი სამჯერ და ორჯერ ნაკლებია მე მგონი თუ სამჯერ საქართველოს ტერიტორიაზე თავისი ფართობით ბაიკალის თმა მაგრამ უსაფრთხოება რომ შენ იყო დაცული როცა შენ ნატო გაქვს კონსტიტუციაში რაც არ უნდა ანგელოზის ხელისუფლება იყოს შენ კონსტიტუციას ვერ დაარღო შენ რომ მიისწრაფი ნატოსკენ და დღეს რომ ერთი საათში გადაწყვეტილა ფინეთმა ნატოში შევიდა ისე რომ არავის არაფერი არ უკითხავს. ესე იგი ჭირდებათ შენ რომ არავის არ ჭირდება 30 წელი ბოლო-ბოლო ხომ უნდა მიხვდეთ არა? თან ახაც საინტერესო მომენტია რომ ესე ბჭყალებში კონსტიტუცია ნატოსაც აქვს თავისი წესდების სახით და სადაც საუბარია რომ ამ ორგანიზაციაში გაწევრიანების უფლება აქვს იმ ქვეყანას რომელსაც არ აქვს ტერიტორიული კონფლიქტი. ჩვენ რა გვასაუბრებს? ჩვენ გვასაუბრებს ამ ქვეყნის და ამ სახელმწიფოს მომავალეს, ხო არაფერი. ნახეთ ჩვენ თუ გავაგრძელებთ იმ მენტალურ კონსტრუქციაში მოძრაობას და არ გადავტეხავთ ჩვენი ისტორიულ ტრაექტორიას, მე ამას 7-წლოვან ისტორიულ ტრაექტორიას უძახით, რამაც დაანგრია საქართველო, ჩვენ ყველგან ვიყავით მხარი. ჩვენ არ უმხელთ არავის, რა დაგვემართა. ისტორიკოსები არ გვიდებენ ამ ფაქტს, გასაგებია უკვე ბევრი მასალა, ჩვენ უნდა შევცვალოთ ტრაექტორია და ეს რას გულისხმობს? ჩვენ უზარმაზარ კონფლიქტებში არ ავართ მხარე. ეს ჩვენი დაპირისპირება არ არის. მაგრამ ჩვენ არ შეიძლება ვიყოთ მომსახური რომელიმე მხარისა. დღეს ქართული სახელმწიფოს აქვს უნიკალური შანსი აიღოს ფუნქცია. აიღოს სერიოზული რეგიონის დონეზე კი არა, უბრალოდ რეგიონალურ ჭრილში აიღოს საერთაშორისო ფუნქციები. ეს ცალკე თემა არ შევეხები, მაგრამ შენ თუ სახელმწიფო ხარ, რომელსაც ფუნქციონალური დატვირთვა არ აქვს დიდ პოლიტიკაში, აქვს დიდ. რატომ აქვს საქართველოს შანსი? ეს გოგი გეგეჭკორის გმირი რო ამბობს და თათაშხიაში დაუკარგეთ ფუნქცია, რომ ეს ნობის უფაზეს. ნახეთ, რა შეიძლება ჩვენ გავიაზროთ. მე ვსვამ კითხვას, რომელზეც პასუხი არ აქვს საჯარო პირებიდან 0.01%-საც კი. პირველი. რა უნდა შეერთებულ შტატებს შავ ზღვაზე და სამხრეთ კავკასიაში? რა ინტერესების გამო აქვს მას ფანტასტიკური ინტერესები აქვს, იმიტომ რომ სტრატეგიულად უმნიშვნელოვანესი არეალია, რომელიც მთელი აღმოსავლეთ, სამხრეთი, ჩრდილოეთი კონტროლდება. რა უნდა რუსებს სამხრეთ კავკასიაში? და თქვენ წარმოიდგინეთ, მესამე მთავარ მოსამაშეს ჩინეთს გაუჩნდა სერიოზული ამბიციები სამხრეთ კავკასიაში. რა უნდა ჩინეთს? რაზია ყველაზე დიდი წინააღმდეგობა? ნახეთ, ისე მივდივართ ეკონომიკამდე. ჩრდილოეთის სამხრეთის კორიდორი, რომელიც საშინლად არსურს შეერთებულ შტატებს და მას ეწინააღმდეგებს და მეორე, ქართველებმა რომ კარგად გავიაზროთ ჩვენ რომ ისტორიული კონტექსტები იცვლება, შეხედეთ საუდის არაბეთს. 50 წელი რეჟიმი, რომელიც თავიდან ბოლომდე არსებობდა მხოლოდ შეერთებული შტატების მეშვეობით, მხოლოდ მათი სრული მხარდამჭერით
და იგი დაპირისპირებული იყო, იცვლება სიტუაცია, ნახეთ, ორი პროცესი მიდის ახლა. Ჩინელებმა შეძლეს ირანი, საუდის არაბეთის შორის დიპლომატიური ურთიერთობები შეარიგეს. Ახლა პარალელური პროცესი მიდის ირანი, თურქეთი, სირია, რუსეთი, რუსების მეთაურობით, რომ ესე იგი წინააღმდეგობები ქრება. Ახალი ამბიციური ხალხი საკუთარი სახელმწიფოდან იგივე ის პრინცი აიღეთ საუდის არაბეთში, ეს უბრალო ბიჭი არ არის, ეს არ არის უბრალოდ პრინცი. სალმანი კი. ეს დიდი ამბიციის მქონე მაგარი არაბი არის, რომელიც ისე უყურებს თავის სახელმწიფოს და ნახეთ ბოლოს რა უკვე აბსოლუტურად არახელსაყრელი იყო ახლა ნავთობის მოპოვების შემცირება, რომელმაც ზედმეტი დატვირთვა მიანიჭა იგივე ინფლაციურ პროცესებს შეერთებულ შტატებში. შეერთებულ შტატები ამას გადაევლის, თუ შიგა პრობლემები არ გაუჩნდა ამ პრეზიდენტთან დაკავშირებით, მაგრამ ევროპისთვის ეს გაცილებით რთული იქნება. ესე იგი, რატო ვამბობ მე? Politica ისარი რო შეცვლილმა გარემოებებმა შენ მხოლოდ საკუთარი ინტერესების ფარგლებში მიგაღებინოს გადაწყვეტილება. Აი ბატონ დემო, თქვენ თქვით რომ ევროპისთვის ძალიან რთული იქნებაო და ეს ჩინეთის კონტექსტზე საუბრისას. Აქვე არის საინტერესო მომენტი, საფრანგეთის პრეზიდენტი მაკრონი იმყოფება ჩინეთში, პეკინში და თან ახლავს ურსულა ფონ დერ ლაიენი. Ნახეთ, ცდილობენ რომ აი ჩინეთი დაარწმუნონ, ჩაერიოს მედიატორის ფუნქცია უფრო აქტიური იყოს უკრაინის კონფლიქტზე. ხო იცით, პოლიტიკა როგორ არის? აი სპეციალისტი ზიზაგერ და შესანიშნავი იცი. ყველაფერი რეალური უნდა ფრაზეოლოგიაში შენიღბო, იმიტომ რომ რეალური მიზნები არის ის, რომელიც ირიბ კონტექსტებში ხდება ცნობილი. მთავარი მომენტი, თან 4-დღიანი ვიზიტია. Ეს არ ხდება ასე. არ ხდება. ეტყობა პარალელურად კულტურასაც ეცნობიან ჩინელები ასე ევროპელები. არა, ჩინელებს უნდათ მაკრონის მეშვეობით შეერბი ფონ ლაიენი, იმიტომ ჩაყვა აბსოლუტურად არამეგობრები, იმიტომ ჩაყვა, რომ ჩინელების მთავარი მიზანია და სამხრეთ კავკასიაზე მისი ინტერესი სწორედ ევროპას უკავშირდება, მას უნდა სამარაგო რეალური ტრასები ჰქონდეს ევროპაში, შერბილდეს ჩინეთისადმი დამოკიდებულება, მიხვდით ხო? ამიტომ მთავარი ვიზიტი არის. ორი რამ მოხდა, თქვენ ტოტალი ახსენეთ და ნახეთ რუსებმა რა დაუშვეს სახალინ 2-დან დართეს ნება და 97 მილიარდი რუბლი გაატანინეს უზარმაზარ ნავთობის კომპანიას, რომელსაც სერიოზული წილი ჰქონდა. შემთხვევითი ეს არაფერი არ არის, იმიტომ რომ მაშინ როცა სხვებს დაყადაღებული აქვთ ფული და ვერსად ვერაფერს ვერ იღებენ, ამ ხელა ფირმას გაატანეს ყველაფერი, ამიტომ აი მან რუბლს ცოტა მიარტყა ცხვირში, იმიტომ რომ სხვა მხრივაც შიგა მოხმარება გაიზარდა, იმიტომ დაფარვების პერიოდი აქ ახაროსებს. რატო ვამბობ? ესე იგი, ყველა ქვეყანა მოძრაობს იმითკენ, რომ სარგებელი დაალაგოს ამ გარდაქმნისას, ეკონომიკური სარგებელი. შენ ქართული ხელისუფლება საქართველოსთვის ეკონომიკური სარგებელის საღი პრაგმატული პოლიტიკით დატოვებას არ ცდილობ, შენ პოლიტიკაში არ ხარ. ეხლა ევროპა მინდა, მოდით გავშიფროთ ამას, მე იდიოტების აზრს უწოდებ, იმიტომ რომ იდიოტი ადამიანი, რომელიც ამას ამბობს და ქუჩაში გამოდის და არ ცხვენია მის. იმიტომ კი არა, მე ევროპა ვიცი, ფრინვალეთ, გავიზარდე დასავლელებთან 4 წლის მერე. საწავიღოთ ახლა კავკასიიდან მოვჭრათ ეს საქართველო და მივაწებოთ რომელიმე ევროპულ ყველაზე კარგად შეგვეფერება სიცილიას, იგივე მეტალობად ახლოვათ იმასთან, ხო სწორი? ასე უნდა სარკასტულად, უნდა დავდე, რატო შენ თუ დასავლური ორიენტაციის ხარ, შენ 32 წელი დასავლური სახელმწიფოს კლასიკური მოდელი უნდა დაგემხნათ ქართულზე. არ უნდა და არ უნდა ის რას თავის უწოდა ჩვენთვის, არ უნდა ამაზეა საუბარი. სასამართლო რეფორმაზე რო ლაპარაკობენ, ძე ბლეფი, დავითან მოდი რამდენი პარლამენტში ვიყავივი, სასამართლო რეფორმაზეა, გავიდა თქვენ პარლამენტში იყავთ, მაშინ იყო მოყოლებული ამაზე. ფინანსდება, ფული მოდის, ფული მიდის, ატკატები, ეს ყველაფერი მოკლედ არანაირი ევროპული სახელმწიფო ქართველებს არ ჭირდებათ, მათ ჭირდებათ დემაგოგია, კარგად დაფინანსება, პრორუსული აგიტა. ჩვენ გვაქვს რუსებთან სასიკვდილო
საფთხ. Tu ჩვენ შევქმნით საფთხეს, ქართული სახელმწიფო საქსასიკ. Არიან. აი ბატონ მიხეილ, თქვენთან გადმოვალ, კითხვით. Და აი აქამდე მივედით. Chinelebi unda davinakhot, matundat Evropashi shertbileba urtiertobis, matundat Rusettan tavistavad alageben urtiertobas da pragmatuli urtiertoba, Ruset Chinetis urtiertoba ar ari antidasavluri. Artserti mkhridan pragmatulia, da. Sakutari interesebi. Sakutari interesebi. Samkhret Kavkasia chteba, rogorc ert-erti alternativa Chinetistvis mivides Evropamde tavisi tvirtet. Na Gushin Rusetis sagareo sakmeta ministrma Lavrovma gaaketa ganzkhadeba rom Eurokavshirs miichnevs ara ketil mosurne tsarmonakmnat a ese tko daakhlobit. Da, როგორ ფიქრობთ, ახლა ხშირი არის განცხადებები და თვითონ დასავლელმა ლიდერებმა მოუხშირეს, აი ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში განსაკუთრებით, იქვე მომუშავე ჟურნალისტებმაც, აი ეს ცნობილი იოზვიაკი, რომელმაც თქვა, რომ მოსდის მას პირველ წყაროებიდან ინფორმაცია, რომ დიდი ალბათობით შეიძლება წლის ბოლომდე ეს კანდიდატის სტატუსი საქართველოს მართლაც მიანიჭონ. Da, მეორე მხრივ გვაქვს რა, აი გადაცემის დასაწყისში დავიწყეთ საუბარი. Საერთოდ ქართველები ნუ ემოციური ხალხი ვართ, ნუ ვაკვირდებით, ვახსენეთ ისიც, რომ ამ ომს უყურებენ როგორც აი დიდი აგრესორი შეეჭრა პატარა აგრესორს. Სოციალურ ქსელშიც რო ვაკვირდები, აი რუსულ სიტყვას ვიხმარ, აი ეს უკრაინული სიმბოლიკით აჩკო ახატია თავიანთ პროფილებზე. Da, სხვათაშორის ამავე ადამიანებს, ვისაც ეს აჩკო უკრაინული დროშის ფერებში უხატიათ, მათ პროფილში რო შეხვიდე და დაათვალიერო, რომ უმეტესობას მათგან დიდ უმეტესობას უწერიათ full vaccination. Ანუ დაი თქვენ რო ბძანეთ, რომ აი ეს COVID ისტერია რო და მორჩა მერე დაიწყო სწორედ ეს უკრაინული ეპოპეია ომის და როგორ ფიქრობთ, აი წლის ბოლოს მიუხედავად იმისა, რომ უკრაინამ და მოლდოვამ მიიღეს ეს სტატუსი, საქართველოსაც რომ მიიღოს ეს კანდიდატის სტატუსი, ჩვენ აი ამ ემოციურ მოსახლეობას უბრალოდ გადმოუგდებენ კიდევ ერთ ბარტყს, ეგრეთ წოდებულ ემოციურ საკენგს? Უფრო მე ანუ შედეგი რა იქნება ამის? Უფრო ძიმეთ ვიტყვი რა, აი ამ არ მინდა ხა ის სიტყვა თქვა, ვის უკიდებენ ხოლმე სტაფილოს? აი ამ სტაფილოს ის გაიწევა უფრო შორს და უფრო მეტად დაღლილები და უფრო მეტად იმედგაცრუებულები. Ანუ მოდით ასე ვთქვა, დისტანციაზე გიჭერენ. გიჭერენ დისტანციაზე და თქვენ რა ძანეთ, ახლა ვინიშნავდი რა? Და სრულიად რეალურია რომ მოგანიჭონ. ეს მათ ინტერესებშია, ჩვენ ინტერესებში. აბსოლუტურად ევროკავშირთან პერსპექტიული ურთიერთობა ჩვენ მაშინ არ ქონდა 30 და 20 წლის წინ და დღეს მით უმეტეს რომს დაიწყონ ჩვენ ინტერესებში უკვე აღარ არის საფრთხის გარდა ეს არაფერს ჩვენ მომცემი არ არის. Როდესაც ჩინეთი, ახლა საფრანგეთის პრეზიდენტი როგორ გამოაბუნძულეს აფრიკის ქვეყნებიდან, აფრიკაში შეურაცხყოფის ზონაზე, აფრიკაში ნახევარი ინვესტიცია აფრიკული ეკონომიკის არის ჩინეთის. ახლა ჩვენ რას ვხედავთ? აფრიკაში ჩადის ლავროვი, ლავროვთან ჩამოდის აფრიკის კონფედერაციის თავმჯდომარე, ეუბნება რომ დიდ ოცეულში წარმოდგენილი იქნება აფრიკა როგორც ასე ვთქვათ თლიანად ერთეული მათი წარმომადგენლობა და ამ დროს ჩვენ ევროპასთან ვიწყებთ იმ თამარს, რომელიც არის მხოლოდ რამდენიმე ასეული თუ რამდენიმე ათასი ადამიანისთვის. Აი როგორც 90-იან წლებში იყო ხალხი, რომელიც ამბობდა არ დავიტრაბახებ, რომ აი ეს ამბავი დაგუპავს ჩვენ და ჯოზახილი ჩვენ შეეს დაგტოვებს და ხარას გვეძახდნენ და ისე ეს ახალგაზრდებიც, ჩემო ბატონებო, რომელიც დღეს იძახიან ევროპას მართველ რუსული კალონით, ევროპამ თავისთავი წაართვა საქართველოს თავისი საქციელი და დღეს როცა ფონდერლაინები და ისინი ჩამოდიან რაღ და ბოლოტოვის კოქტეილის შროლელ ადამიანს ამართლებენ სოლიდარობას უცხადებენ. აქ უკვე რომელ ევროპაზია ევროპა დასრულებული თვითონ ასრულებენ და ჩვენ რატო გეძახიან რაღაც სისტემს და ვიღაც სისტემს, ხო? ჩინეთი, საუდის არაბეთი და ანუ ახლო აღმოსავლეთში სუნიტურ შიიტურ ისინი გაქრა, ანუ ეს სირია და სრულდება. სირია და საუდის არაბეთის ერთად დაშდომა ეს იყო წარმოუდგენელი. ეს ცოტა უფრო ადრე დაიწყო. ვინი ფიქრებდა? Როცა ბრიქსი შეიქმნა, აი ეს 2005 წელს რო შეიქმნა ბრიქსი, ხუთეული, შანხაის ხუთეული,
Irani, Pakistani da Indueti dasves ertat am didma kveqneba. Atomuri iaragits mkhonebi romlebis dgemde umoben kashmishi. Statia mkhonda magazde tsena shemde gadatsemashi movitan. Es 18 tsena iqo es ambavi. Tkve tsamodat mogexsanebat qolas, ro eseti gadatsqotilebebi 2-3 tselitsatshi amas teli shlefia da navtobze rom zane tkve იგივე პროცესია ოღონდ შებრუნებით იოანე პავლე მეორე რო დადიოდა მთელ აღმოსავლეთში ხომ გახსოვთ დათობის ფასის დასაწევა და $33-დან $9-ზე რო დაუციეს ანალოგიური ოღონდ შებრუნებული მექანიზმი ჩაირთო ეხლა ხდება ისევ დოლარიზაციის ჩაჩოჩება და ერთ-ერთ რეგიონ ვალუტა დატოვება ალბათ თქვენ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ ეს თქვენ ანუ თქვენ კვალიფიკაციაში და თან პოლიტიკა თან ეკონომიკა ეს იშვიათია როცა ადამიანს ერთ მასში ესმოდეს ერთნაირად იგებდეს ამას და ჩემი პატივისცემა თქვენ და როდესაც იოანე დადიოდა პავლე მეორე ისის პოლონელი სხვა შორის ხაზი გაუსვა და როგორ მოვიდა იქ კიდე საკითხავია რამდენი ხანში იქ სხვა ისტორიები იყო ხარ მიზანი იყო დაშლა საბჭოთა კავშირის და შეურად გააკეთა ახლა არის უკუ პროცესი დაიწყო ის საუდის არაბეთი და აღმოსავლეთის ქვეყნები როგორ ხდებოდნენ პუტინს და სიძინპინს და როგორ დახვდნენ ამერიკის პრეზიდენტს უკვე ჩანდა ანუ აღმოსავლელი როგორ გესალმება და როგორ მოიკითხავს უკვე გასაგებია. ამიტომ დაუბრუნდეთ თქვენ კითხვას. ეს კადრიც არის დაფიქსირებული პუტინი კულუარებში როგორ გამოდის და ბილ სალმანს რო ესალმება. ბილ სალმანს კი არა, მის დპს-ის მანქანა გადაუღებს და ცხენების კორტეჟი და თვითმფრინავები დასვეს. ანუ ეს იყო ეს ხაზგასმული იყო და დღეს საქართველოსთვის აი ამ ნაქვია კანდიდატობის მინიჭება, ну ეს ჩვენთვის არაფერი არ არის, იმიტომ რომ დამთავრებულია დასავლეთთან ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა. არ ყუად ყოფილი ქართველები, ანუ ვისაც მეტნაკლებად ჩახედულია პოლიტიკურ საკითხებში. არა, აი მეტი ნათელი მაგალითი რა უნდა იყოს იმისა, რომ 42 მილიონიანი უკრაინა, რომელიც არის კანდიდატის სტატუსით უკვე, ანუ კანდიდატის სტატუსი მინიჭებული აქვს და ყოველ დღე იხოცება მინიმუმ 500-დან 600 ადამიანამდე. მე მოდი ჩემოსაზრებას გეტყვით ამასთან დაკავშირებით, რომელიც არ დამიმალავს ამ საომარი მოქმედებების დაწყების დროსაც უკრაინით არ დასრულდება ეს ყველაფერი. მე ვერანაირად ვერ ხედავ გძელვადიან პერსპექტივაში ევროკავშირის არსებობას. გამორიცხავს ფაქტ თქვენ ნახავთ რომ ეს არანაირი საჭიროება ახალ პოლიტიკურ ლანდშაფტში რომელიც იქნება ნატოს ადგილი არ არის, იმიტომ რომ ნატოს არ იღებს მსოფლიოს უდიდესი უმრავლესობა, ნატო არის პროქსი ორგანიზაცია შეერთებული შტატების ხელში. მან მისი ფუნქცია საბჭოთა კავშირის დროს შეასრულა სრულად, წარმატებით შეასრულა სამივე ფუნქცია. ესეც პირველად ერთ-ერთი პირველი მე დავწერე, იმიტომ რომ დიდი თუმცა ეგრეთ წოდებულ ამ ლიბერალებში ის გამოირეკა. სამი მიზანი ჰქონდა ნატოს შექმნას. საბჭოთა კავშირის დაბალანსება და გაჩერება, შეკავება. გერმანიის დაბალანსება და შეკავება და ათვისება და მესამე ამერიკის შეერთებული შტატების ევროპაში ყოფნის გამართლება. პირველი გამართლება რომ საბუთზველი ყოფილიყო რომ აქ რატომ საჭირო ყოფა გამართლება გამართლება უზრუნველყოფა ნახეთ პირველი მსოფლიო ომის შემდეგ ამერიკელებმა მაგრად იომეს პირველი მსოფლიო ომში და წავიდნენ ერთი ჯარისკაცი არ დარჩენილა. მეორე მსოფლიო ომში ისინი ომობდნენ სერიოზულად და დარჩნენ. მიზნები გითხარით, გერმანია არის პოლიტიკურად დაკნინებული, აი კიდე გეუბნებით ყველაზე დიდი. გერმანია ყოველთვის იყო 2000 წლის განმავლობაში დაუძლეველი ევროპული ძალა. რომაელთა იმპერიამაც კი ვერაფერი ვერ უქნა ამ ძალას, ამიტომ ჩამოყალიბდა ევროპაში ეს ორ კულტურულ ცენტრ, ხო? ხო, სწორია. გასაგებია. და იგი პოლიტიკა, რომელიც მსოფლიო მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ ცხინვალეთ გათვლილმ ამერიკელმა ინფორმაციული ტექნოლოგიებით, პოლიტიკური ტექნოლოგიებით, იქ ადამიანის უფლებების შემოგდება მეც შემოგდებული იყო, პლუს პოლიტკორექტულობა, პლუს თაობების აღდგა, მიიყვანა იქამდე რომ ნაცისტი გენერლების შვილიშვილები მოვიდნენ დღეს ხელისუფლებაში და მათ უზარმაზარი დარტყმა მიაყენეს საკუთარ ქვეყანას. ეს გერმანია ის გერმანია არ არის.
შეიძლება გერმანიაში ვინმე წარმოედგინა თქვა როდესაც კოლი იყო ან რაც მე ბავშვობიდან მახსოვს ადენაუერიდან მოყოლებული და ასე შემდეგ რომ ბერბოკის ნაირი ადამიანი შეიძლება ყოფილიყო საგარეო საქმეთა მინისტრი ხო ჩაიჩოჩა საფრანგეთი თავისი პოლიტიკური უსუსური ხელისუფლების გამო სერიოზულად არის და მე არ ვიცი მოძებნი ან თუ არა რაიმე ადგილს ისიც არ წარმოადგენს გერმანია საფრანგეთის წყვილი როგორც ევროპის ძირი ფუძე არ არსებობს პოლონელებს გაუჩნდათ ამბიცია სერიოზული და თან ისტორიული ამბიცია ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს ეს საუბარი აქვთ პოლონელებს სურთ შავზღვაზე გასვლა და იმ რუსეთიც თუ მოახერხეს და ამ კონფლიქტში დააკნინეს მაშინ მერდუმორიაში ბალტიკიდან შავზღვამდე ეს იქნება ცენტრალური სახელმწიფო კიევთან ერთად იმიტომ რომ ფაქტურად კიევს ჩაყლაპავს როგორც დამოუკიდებელ ერთეულს არც არასდროს არ იყო კიევის დამოუკიდებლობა როგორც და სხვათაშორის პირველი სახელმწიფოც არავის არ გაუგო პირველი მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ სწორედ ანგლოსაქსების ასე ვთქვათ ხელშეწყობით პოლონეთს გაუხსნეს ეს ამბიცია და პრინციპში აღიარეს მისი უფლება იმ ტერიტორიებზე დასავლეთ უკრაინის ტერიტორიებზე რომ მას აქვს უფლება პირველი მსოფლიო ომის შემდეგ ეს ყველაფერი უნდა ჩვენ თუ პილსუდკიდან უნდა დავიწყოთ და შემდეგ უკვე გერმანიის დროს პოლონური მთავრობა იყო ლონდონში და გასაგებია ისინი ყოველთვის იყვნენ ანგლოსაქსების მართველობის ქვეშ ეხლა სხვა რამეზე გვინდა ჩვენ ესე იგი ჩვენ უნდა კარგად გვესმოდეს რომ აქ გადაჯაჭვულია იმ დონის ინტერესები რომელსაც ერთი ქვეყანა უკვე წინ ვერ აღუდგება შეერთებული შტატები რაც ეწინააღმდეგება შეერთებული შტატები ეწინააღმდეგება იმ მის მიერ აგებული ანგლოსაქსების აგებულია საერთაშორისო მთელი ეს სტრუქტურა ხო სწორია საერთაშორისო ორგანიზაციები ყველაფერი შეცვლილი გარემოება ცვლის ამ ჰეგემონიას აშკარა ჰეგემონიას ხო სწორია მაგრამ ეხლა საუბარია რა არეალები დარჩება გავლენების ქვეშ არაბული სამყარო, აი ნახეთ ვაშინგტონ პოსტის სტატია, არაბული სამყარო მთავრდება, მიანიშნეს ამ პირდაპირ წერენ ეს გაზეთები, ხო ახლა პრორუსული და პუტინის მოსხიდული გაზეთები. შეიძლება ნაყიდიყავს. ბეზოს იყიდიდა, ჯერია, ხო? ხო, რატო გვევნებით? იცი, პირდაპირ არის მინიშნება, რომ ახლო აღმოსავლეთში გავლენები სუსტდება. ეს ერთ დღეში არ ხდება, მაგრამ პროცესი მიდის. დოლარი განადგურებული ნამდვილად ვერ იქნება უახლოეს ხანში, მაგრამ ამერიკელებს შიგა პრობლემა აქვთ, მათ ვალების პრობლემა, დაფარვის პრობლემა, ნახეთ რამდენი 34-ზე ავიდა, ხო, ბალოდება? 34 ტრილიონზე. მილიონი ზაფხულში აქვს პროცენტები გადასახდელი. ერთმა ძალიან კარგმა კაცმა ვიტყვა, ვინ თხოვს ამერიკას ამბავს, რა თქვი, ვინ თხოვს? ეს ვალი პროცენტებია ყოველთვის, ყოველთვის პროცენტებია სახდელი ქვეყნის გარეთ თუ ქვეყნის შიგნით და ეს ეხლა რო არ გაეზარდათ ამერიკისთვის ჭერი ვალის აღების ჭერის კანონმდებლობის დონეზე ხდება ფული არ იყო ფაქტურად ამ ქაღალდებს რომ მოჭრი ერთი ნორმები აქვს მოჭრას და ბევრს რომ მოჭრი ინფლაციას კიდე უფრო ნუ პრინციპში ოქროს მარაგი რამდენიც არის იმდენივე უნდა მოიჭრას და მაგაზე უარიცხე 64-ში და ეს იყო დასაწყისი დოლარის ფაქტურად ამ აღმასრულის შეჩერებისა იმიტომ რომ მაშინ დოლარი იყო ხელუხლებელი ვალუტა ეს იყო უძლიერესი ვალუტა მაგრამ პირველი ვინც დაინახა ეს ყველაფერი იყო დეგოლი რომელმაც დაიწყო გახსოვთ თქვენ ესე ოქრო გაიტანა ოქროები გაიტანა ამერიკაში გააფრთხილეს ამერიკელებმა და მე 1968 წელი მოუწყეს ახლა დღეს უკვე ცნობილია რომ ეს სულაც არ იყო ის შიგა სოციალური აფეთქება რატომ ამბობ ამას ჩვენ გჭირდება აი კიდე გეუბნებით წდეს რომ დავეტაკოთ ჩვენ ქართული სახელმწიფო უნდა შევინარჩუნოთ ქართული სახელმწიფო თუ ჩვენ ვერ შევინარჩუნებთ, ქართულს მომავალი არ აქვს. მომაკვდავიერია დემოგრაფიულად. სოციალური კატასტროფის გამო
uamravi khalki garbis kveqnidan da 2000-ze tselia garbis male eronul umtsiretsobashi gadavalt es ari sagangasho amito amat chirdeba politika europa gvinda europa ki arunda gindodes europa unda aago sakhmtsipos tvalsazrisit kartul pudzeze qvela sxvari demagogia qvela sxva ari araraobebis survilebi problemi shorts arian politikidan da pasukhis chven amas tu ar sheva tsinaamde get mashin დაუთმობთ ამ სახელმწიფოს და მე კი არ ვაპირებ გითხრათ სიმართლე როგორც ერთი პირი ვინმეც დაუთმო ეს ქვეყანა. მაგრამ გასაგებია ბატონ დემურდა მართალიც ბზანდებით ამ საკითხში, მაგრამ ახლა მაგალითად ახალი ელჩი, რომელიც კომიტეტზე მოსმენებს გადის ამერიკის შეერთებულ შტატების მომავალ ელჩს გულისხმობ, უფრო საკმაოდ ისეთი ხისტი განცხადებებით გამოდის, ვიდრე ვთქვათ ახლა მოქმედი ელჩი ჩვენთან. და ნუ მოსალოდნელია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და ოფიციალური ვაშინგტონი უფრო ასე ვთქვათ გააძლიერებს თავის პოლიტიკას საქართველოში. მეც მის კითხვა გიპასუხებთ. მე საერთოდ არ მაინტერესებს შეერთებული შტატები, ჩვენ რა უფლება გვაქვს ვის დანიშნავს ელჩად. მე მაინტერესებს საქართველოს ხელისუფლება, რომელიც იწყებს ამერიკის ელჩის კრიტიკას, რაც პოლიტიკური თვალსაზრისით არის სისულელე. რატო? შენ ხარ სახელმწიფოს პირველი პირი, ხო, ვინც არის? ამერიკის შეერთებულ შტატებს აღმასრულებელი პირველი პირი ყავს. შენ ელჩისგან როგორ უნდა გაარჩიო შენი დამოკიდებულება? ყავს საგარეო საქმეთა მინისტრი, ამერიკას ყავს სახელმწიფო მდივანი, ხო, იგივე საგარეო საქმეთა მინისტრი. შენ იქა გაქვს მოსაგვარებელი ეს ყველაფერი. შენ აღმასრულებელი ხელისუფლება, ამერიკის აღმასრულებელი ხელისუფლებას და არა მის ელჩს უნდა როგორ დიპლომატიური თვალსაზრისით, ხო, უაზრობა. ობიექტური თვალსაზრისით? რეალური დე ფაქტო თვალსაზრისით ეს ქალბატონი თუ ბატონები იყვნენ ჩვენი მართველები 25 წელი ხო არის ხო 4 წელი ემსახურებოდი შენი ნებით გაფინანსებდნენ და როცა მოვიდა დრო გითხრეს ხარ არავინ ხარ ფულის ხარბი კეთილი ინებე რასაც გეტყვით გააკეთეთ თორე წაგითაკებთ გვარიანად თავში ანუ ვაუნდერ ვაპატიეთ თქვენ დასაშვებად მიგაჩნდათ შეიძლება 25 წელს იყო მაგრამ დღეს რო საგარეო საქმეთა მინისტრი ჩავიდეს ჩვენი ამერიკის შეერთებულ შტატ უკრაინის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი 9 თვია დედას არ გვაგინებს დაახლოებით ყველაფერს გვაკადრებს ვისი სისუსტია ხო და მე მაგას ვამბობ ერთხელ დაიბარეს საცოდავად რაღაცა უთხრეს ისი იქნება არ თქვაო ის ელჩი გასაგდები იყო მაგრამ სახელმწიფოს როცა პერსონა ამისთვის არზე ნონ გრატა ხო მაგრამ უკრაინის ელჩს ვერ უბედავდა თქვენ ახლა გძაებთ რომ საქართველოს საქართველოს ელჩს შეხვედრულ მე ამით ფაქტიურად რამე ვანიშნე იცი მე თქვის ასე ვანიშნე ის რაც ხო რაც საქართველოს ხელისუფლება უნდა აკეთოს თავისი უსუსურობის გამო იკავებს პოზიციას და შეერთებული შტატების ამ გიგანტი სახელმწიფო ელჩის კრიტიკას იწყებს. შენს გონებაში არ ჯდება, იმიტომ რომ შენ ელჩი ყავს დისტანციაზე. ხო სულია? წესიერ პასუხისგებლობის მქონე პოლიტიკოსებს ხელისუფლებაში ამერიკის ელჩი ყავს დისტანციაზე, იმიტომ რომ მასთან არაფერი არ ესაქმებათ, სადაც აი ბოლო მაგალითი იყო ერდოღანის განცხადება ელჩის მიმართ ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომ რატო მივიდა ის ქილიჩდაროღლუსთან ოპოზიციის ლიდერთან და არა მასთან, როგორც პრეზიდენტთან. სხვათაშორის აქ ერთი აღსანიშნავი ერთი მომენტი, რომ ეს უბრალოდ გაფრთხილების სახით გააკეთა ერდოღანმა, მაგრამ ვენის კონვენცია დიპლომატიური ურთიერთობების შესახებ ქვეყნის ხელისუფლებას პირდაპირ აქვს უფლებამოსილება რომ პერსონა ნონ გრატა გამოაცხადოს კონკრეტული ქვეყნის უფლება ასეთი მოძრაობების გაკეთებისა არ აქვს უფლება მაგრამ თუ ის თვლის თავს რომ ის არის მეფის ნაცვალი ბატონო დემო მეფის ნაცვალი მაშინ იგძნობს იგი და გძნობს თავს როდესაც ხედავს უსუსურ ხალხს წინა ხელისუფლებაში წარმოიდგინეთ რადონის უსუსური ხელისუფლება იყო და დღევანდელ ხელისუფლებაში. ამიტომ ის იწყებს უფროსობას. ამიტომ მისი ბრალი არ არის ჩვენი ბრალია.
ჩვენი პოლიტიკის ბრალია, საგარეო საქმე და მინისტრი, ის თუ არ შეგიძლია შეერთებულ შტატებში ჩახვიდე და შენ სტრატეგიულ პარტნიორ არ შეუძლია, ბატონო. ესე იგი, არ შეუძლია და მაშინ წადი სახლში თქო, ესე იგი, ხო შეგვიძლია ამის თქმა, რომ წადი სახლში, ჩემო კარგო და გაუშვი ის ხალხი, ვინც ამერიკის ელჩსაც პატივისცემით მოაპყრობინებს თავს. მართალი. პატივისცემით ჩავა შეერთებულ შტატებში. რატო იცი? საქართველო შეერთებული შტატების პოლიტიკიდან გამომდინერე და მისი გეოპოლიტიკური სტრატეგიიდან შავ ზღვასთან დაკავშირებით არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა. ძალიან. ამიტომ, როცა შენ მიმთამაშებლის ფუნქციას, ანუ ბურთის მომტანი ხარ, არა ვიღაცამ დაარტყა, გარბი ხარ და ბურთი მოგაგდა, უგორებ მოედანზე, ხო? ასე იქნება ყოველთვის. ამიტომ, ვისაც არ შეუძლია ამ კრიტიკულ მომენტში, სახლში უნდა წავიდეს და სწორი თამაში ითამაშოს. პოლიტიკაში შეცდომების პატიება არის შეუძლებელი. და რახან ამერიკის შეერთებულ შტატებზე საუბრობთ, კიდევ ერთი თემაა, ბატონო მიხეილ, თქვენთან გადმოვალ კითხვით. უკვე რამდენიმე დღეა, ასე ვთქვათ, ამერიკის შეერთებულ შტატებში 45 პრეზიდენტს დონალდ ტრამპს პრობლემები შეექმნა მართლმსაჯულებასთან. თავად გააკეთა განცხადება ამ დაკითხვის შემდეგ, რომ მის წინააღმდეგ ეს საქმე არის შეთითხმილი. აქ საუბარია წინა საარჩევნო პერიოდში 2016 წელს, როდესაც მან, ну, в любом случае, თავად უარყოფს, მაგრამ მის ერთ-ერთ ადვოკატს დაეყვნენ მაშინ, როდესაც აღმოჩნდა, რომ $130,000 ჰქონია გადახდილი ამ Stormy Daniels-ისთვის, ამ პორნო ვარსკვლავისთვის, რომ არ გახმაურებულიყო, ვთქვათ, მათი ურთიერთობა, რაც არის დარღვევა ამერიკის კანონმდებლობით. იქ ასევე ტრამპს 34 მუხლით აქვს წაყენებული ეს ბრალდება. და ნუ ეს ადამიანი ამბობს, რომ მის წინააღმდეგ მთავარი მოტივი ამ საქმის არის, რომ ის ჩამოაშორონ ამ არჩევნებს. თქვენ როგორ ფიქრობთ? ახლა იქ არიან სხვა კანდიდატებიც, ნელ-ნელა იკვეთებიან, ვისაც სურს, თქვათ, იასპარეზოს ამერიკის პრეზიდენტის პოსტის დასაკავებლად, თუმცა ну აქ აშკარაა, რომ ტრამპს, ასე ვთქვათ, ჩაგრავენ. როგორ ფიქრობთ, როგორ განვითარდება აქ მოვლენები და მოახერხებს თუ არა ტრამპი დაახციოს, ტრამპმა დაახციოს თავი ამ მის მიმართ აგორებულ კამპანიას? ტრამპის დაჩაგვრა დაიწყო არჩევნებზე, როდესაც იგი ჯერ კიდევ მოქმედი პრეზიდენტი იყო და არჩევნების პერიოდში ყველა ელექტრონული, ეს ტვიტერი იყო, ფეისბუქი, თუ ყველაფერი გაუთიშეს პრეზიდენტად. ესე იგი, რომელ დემოკრატიაზე საუბრობ? ანუ ვისაც მინდა იმას, ამას გაუკეთებ, ანუ ეს განცხადება იყო. ახლა ჩვენ სად როგორ გამიტარდება სიტუაცია? წინასწარმეტყველება პოლიტიკაში ძალიან უმადური ამბავია, საერთოდ წინასწარმეტყველება, მაგრამ როდესაც ტრამპი დღევანდელი ამერიკის პრეზიდენტი მოდიოდა, ტრამპმა თქვა: მე მინდა ამერიკის შეერთებული შტატების ნელ-ნელა გარდაქმნა, ნელ-ნელა შეცვლა. ეს კაცი 4 წელიწადში ამერიკის შეერთებულ შტატებს დაანგრევს და დაამსგავსებს ამორფულ სახელმწიფოს. მაშინ ბევრი ჯეროდა, ბევრი კამათობდა, მაგრამ ტრამპის მაშინ იყო ესეთი მოცემულობა, ჩემი, მე როგორც ხედავდი. ტრამპი მოახერხებდა ამერიკა გაეხადა რეგიონალური სახელმწიფო 7-8 წლის შემდეგ. ეს მომქმედი ძინარა ჯოსრო ეძახიან ამას დაჩქარებული წესით ამერიკას ხსნიდა უზარმაზარ მტვირთს. კი, აი ტრამპი ხსნიდა იმ მტვირთს, რომელიც ამერიკას შეცვლილ მდგომარეობაში აღარ შეუძლია ატაროს. ატან, აი როგორც საბჭოთა კავშირი იძულებული იყო ამდენი მუქთამჭამელი და კუბაზე 4 თვითმფრინავი, 3 თვითმფრინავი მიფრინავდა ვებერთელა და აი ამ მტვირთის ჩამოხსნაში შემოეგრათ საბჭოთა კავშირი, თორე ალბათ სხვა მოვლენები იყო, სხვა საუბარია. ანალოგიურად ამერიკას აი ეს მტვირთს უნდა ჩამოეხსნა, ის უნდა ყოფილიყო თავის ნაჭუში და თავის ხალხზე ეფიქრა და ეკონომიკა, ის რაც ახლა ტრამპს ეს აკეთებს ჯო, იმის გაკეთება უნდა და ტრამპს ოღონდ წლებში გაჭიმული ევროპის ერთ წელიწადში დანგრევა კი უნდა. სტაბილურად ჯერ ერთი ქარხანა, ნუ ახლა ის ბიზნესმენი კაცი არის და იცის ამის ავანჩავანი, ხო? ნელ-ნელა უნდა და ამის გადატანა და ამათვა მოინდომეს უცვა დახშობა და უცვა დახშობის შედეგად იწყება ხელფეხის ქრება და შეიძლება ისეთი მიარწყას დახშობს, რომ იქით გახდეს დასახჩობი. ამიტომ ტრამპის ემდგომარეობა ჩვენ გვაჩვენა,
Americii democratii, nu a dar ce nebii, imatuis aceileba, șemtuis aceileba, imatuis vinț Trumpi, dacă s-ar fi prezentat candidatii. Baze ruițe, se scuze să amarte să acmi s-a acuzat, și automaturat, grebi, imisina și rog, bas, ușli, ha, s-ar ce nebii. Ama s-a reda obiat, ce heli suple, bas, rogur gabede, că nu, emisi, ce ni telemanagerii, dar ce roța, unde și-au sulicavit candidat obis status zeu. Alu, urmagi, samagi, atmagi, da, psihiatrii zdoneze, da, uita, psoplio și politica, psihiatrii, mereu, albat, teorica, psihiatrii, da, imat gavașle, uit, tu că gavașle, uit, ramohta, bolo, uzdati, celi, da, rahteba, bolo, e celi, da, sakartvelos gašemo, psoplios gašemo, roca, tu că, stau în zaet, roca Germania și Berbukia, roca canceleriaris, mohașuli, cancler, cancler, zutres, mohașuli, livernic, albasa, uțona, ucrainis, elčma, da, hama, verga sa ubatonot. Aha, meti, America le bismiet, achezebuli, sajl ciobi, ce se abot, mă vedem, mă rog, sakatul scheliz, ca germanist, kancler, utra liverni gabrezebuli, liverni albasa, ca ragaz, grusulatari, ho, amismere, rumel, sajta șoristo, rumel diplomatia, rumel prognozezia, la paraki, sopliu, mie caneba, te kide erti amum, gama, mi dau, caro, ai es corporațiul, martfeloba, rumel, ai metastazebi, gaidga, tel sopliu și amum, mașelba, da asfulos. Igive arabetis gavobkhizleba, igive damoukidebloba. Alu dges meore dekolonizatsia midis, rats iqo 57, 58, 50 tslebshi. Kho metakhmeb. Da Afrikis sruliad progresuli kveqnebis pozitsiebi, progresuli sakutari sakhmtsipos ganvitareba. Momqavs magaliti kartveli akhalgazdebistvis, ambitsiuri afrikeli akhalgazdoba. Ganatleba, metsniereba, institutebi. Aset lozungs moubestrot. Am făcut-o, da, ce-a toale trop, ce ni s-a cme, gage tebulia, da, ce-a ce-a gulep și vidat. Africa și Gai Guza, istorul Mexie Reba. Ce-a colas Guaxos, ro, a Europis, cu a nepsi, urmuz dati, a nepsi, cu zooparke, bisat, Africa e liba ușe, bico, Galia și Igdenda, toale Reba. America și Reba, tebul ușa, da, și Perat Caniani, vera dio da, to muși, roța, urmuz dati. Ce mi scoli s-a zis, cu segregație? Urmuz dati, te-o cum e cel, zuke. Pirul este Lulumbas Universitate iar se bubda, da, dre, Suințaria, da, beuri, cinomnic, Africa și Rusia bismie, sabjok, au și una gamuzarda. Ai amas colapers. Da, Romian. Hatsone, scoalam da inaha, vin ra, rodis gauketa, vin rogor dato, Africa, este de dahazuli, sahazavit, sizleze gata rebuli Africa, da, Adamian, vi, tu ebi anamazda, tu e bednieri halkivar, zelia, scoare, arat, cum o da, magra, bednieri halkivar, tu ai, ai, ce am zis, șuica ucunian, sulebes, Sulebas. Unde gawa că tot mentalul tău unde gawte hotel scuze. Mereu unde vii am chel ambiția gogo. Ambiția mă mai ce mi s-a chemtii posi dar a peripirat. Nu la vii cavi. Fantasticurat. Magal gomare ubași să cartolos parlamentii comitete stau de mare plăcții lideri u partii ocazii. Marto Kaci, Madluba Kolac, Vinc, da, pasa, mașin, tu rusai de angaftu, de hoela peri parlamentii, cu tebi. Mă mag ce mi didi ambiție, ce mi si tot schlitska în modul vaș, mă mi de sahem si poi o zlieri, mă mi de ambițiuri, mă bednere vam coda, mă cnere vaș, mă mușeava, zatavar, sađarul lecție, bicavi, kitor, oblizm zgavs, er teorica cituța, kitor, sa cartoloși, specializire buli, sa gnebi, hrmat matematizire buli, plus economica, standa ca și rebuli, de plus, im spiroși romeltanat, mușe obdi, gamoca nebiti, mecanica uțodo, tamaso, mev hedau, sau țar, goneba gasnilobas, cartela halgaz depși, sakutare, sahemțipo, amuzer mazar, resurs, anadgures, visundam moverido, vinunda, șemașinos, vinunda, cealepși gamlanzgos, vigat să se ghis, hațodau, madam, ia neba. Ce n-angu e knepe sa hemtipo, anam kurkanat kartulebi daim shvidobebian. Asetie dres realoba. Gavi geptamac, meminda kartulia khalgazdebi, se ikmus rugurc afrikelia khalgazdoba. Maximalistebi. Ganat kleba mecnereba institutebi. Raginda. Ginda progresi, ginda tsarmateba, sheni tsarmateba, shen. Am goneba gakhnili akhalgazdebis ritskhvi sakmaot magalia sakartveloshi da umravlesoba ari fantastikulat kai. Me gavimeoreb skolis magali klatsis bavshebitan shekhvedra mtkhovets mshobleba.
ეს რაგორი გენერაციის თაობა იცით? ფანტასტიკური. ესენი მონდომებული ხალხია, მართლა ძალიან უნდათ ფრუსტრირებული არიან საკუთარი სკოლებით. მე დღედაღამეს გავათენებ ამ ბავშვებისთვის. ასეთები არ ყოველას ხო ვერ შევხვდები და მაგრამ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ეს. Is მცირერიცხოვანი ვიღაც თვალები დახაზული რო აქ და კოქტეილებს ისვრის და იმას მოლოტოვის კოქტეილებს. ეს არის ამ იდეოლოგიური სიმახინჯის პროდუქტი და ტრაგიკულია. ეს დასავლელი ემისრები სწორედ მათზე აკეთებენ. აქ ეს არის საქართველოს ჯანსაღია, ფანტასტიკურად კაი ახალგაზრდობა არის, უმეტესობა ასაღი. მოვერევით ამ სიტუაციას, ისე მოვერევით, როგორც ორჯერ ორი არის ოთხი. მართლა გისმენთ. Magram, საინტერესოა რომ აი ბატონ მიხეილ თქვენ საუბრობდით შევარდნაძის პერიოდში ჯერ კიდევ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა აი განათლების სექტორზე დახარჯა დიდი ფული, თუ გახსოვთ მაშინ 80 მილიონზე იყო საუბარი, მაგრამ მთელი ამ წლების განმავლობაში რამდენი ხანი გავიდა 2000 ათეული წელი უკუ შედეგი მივიღეთ ერთი მხრივ. ვისთვისაც ჩაიდო ფული მიიღებ წინვალი შედეგი. და ასევე ამ სააკაშვილის დროს იყო ეს მინისტრი ლიბერალი, რომელიც დადიოდა ამ კეპით და ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებშია, ხო, ან სანტექნიკოსი იყო განათლებით, როგორც მახსოვს ის ლომაია. ძალიან კარგად ვიცნობ, ვინ იყო, მანამდეც ვიცნობდი. ეს იყო იმიტომაც, ჩვენ ხედავთ მიხეილ სააკაშვილის ინიციატივით პარლამენტში მასთან საუკეთესო ურთიერთობა მქონდა. მე მაინც რეგიონიდან ჩამოსული კაცი ვიყავი და თუ ის არ გადმოდგა და 120-კაციანი ფრაქციის ლიდერი, მე ახლოს ჩვენ ძალიან ბევრი გვისაუბრია მისი ტრაგედია, ის რასაც ჩვენ ყოველდღე ხედავთ. ეს არის ტრაგედია. აბსოლუტურად გეთანხმებით. და ეს არის იმის მაგალითი, თუ პოლიტიკური შეცდომები რას იძლევა. მაგრამ აი ბატონ დემურ, თქვენ საინტერესო მომენტზე გაამახვილეთ ყურადღება. ეს ადამიანი, რაზეც ახლა თქვენ ამბობთ რომ ეს არის ტრაგედია, ნუ გასაგებია, მაგრამ სწორედ მან თავს რო დამარტა. გასაგებია, მაგრამ სწორედ მან ჩამოკიდა ეს ბრწყინვალების ორდენი აი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ბაიდენს, როცა ის იყო ვიცე-პრეზიდენტი. და ბაიდენი მიუხედავად იმისა, რომ ახლა ჩვენ ხედავთ ამ უკრაინის ომის კონტექსტში, ნუ აქ აქცენტები კეთდება იმაზე, რომ ასევე იქ დაბერდა, თქვათ ეს კოგნიტიური მომენტები აქ შენელებული, მის ნაცვლად შეიძლება ის ექვსეული მართავს იმ კაბინეტში, ექვსეულის კაბინეტს რო ეძახიან, როდესაც იკრიბებიან ეს კამალა ჰარისი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ჯო ბაიდენი იგივე ტრამპისგან განსხვავებით ხელმძღვანელობდა შედარებით, როდესაც ახალგაზრდა იყო, კომიტეტს, რომელიც სწორედაც რომ საბჭოთა კავშირის და უშუალოდ რუსეთზე იყო პასუხისგებელი. ვიდეო ჩანაწერებიც YouTube-ზეც მოიპოვება, როდესაც ის ახალგაზრდაა და მას ეკითხებიან, ინტერვიუ არის რა, რა შედეგებით ბრუნდება ამ გრომიკოსთან მოლაპარაკებების შემდეგ. ანუ ამ ბაიდენმა, მოქმედმა პრეზიდენტმა, ამერიკის პრეზიდენტმა, საკმაოდ კარგად იცის რუსეთი. თუმცა აშკარად იკვეთება, რომ მისი ვიზავი პუტინი პაექრობაშია. და თუნდაც ეს ომი, რაც ახლა მიმდინარეობს, ვადაში გაწელილია, მიუხედავად იმისა, რომ ქართველ ობივატელს მიაჩნდა, რომ არიქა კიევი ვერ აიღეს, ორ დღეში გამოვიდნენ, რაღაც ეს ძალიან დილეტანტურ დონეზე არის ეს მიმოხილვები და დღემდეც გრძელდება. და რამდენი ხანში იყო კიევთან? Ну, რამდენი საათი? 600 საკითხია. მაგრამ საქართველოში, როგორც ჩანს, ყველაფერი უნდა უცებ. რომ უცებ წყდებოდეს ეს საკითხი. მიზნებია 4 ჯერ შეიცვალა მიზნები ამ ოპერაციისა და დღეს სხვა მიზნები აბსოლუტურად გულისხმობ რომ რუსეთი, კონკრეტულად კრემლი ხომ არ წელავს დროს, უფრო ზუსტი რომ იყო, და ელოდება ბაიდენის საპრეზიდენტო ვადის დასრულებას. მოდი მე ჩემ მოსაზრებას გეტყვი, ბუნებრივია თუ ჩვენ საქმეზე ვფიქრობ, ჩვენ გვაინტერესებს არსები და არა ჩვენი დამოკიდებულება ამისადმე. მე შემიძლია გითხრათ ის, რომ რაღაც მოლოდინია, მოდით ასე ვთქვათ. მე ვფიქრობ, რომ მოლოდინია იმისა და პირველ რიგში ეს არის ევროპაში მოვლენების განვითარება. მე ვფიქრობ, რომ რაც მოსახდენია ამ სიტუაციაში უნდა მოხდეს და მიდის დაყოვნება სიტუაციისა, რადგან ბაიდენი იქნება თუ არ იქნება, მნიშვნელობა არ აქვს, რატომ?
თავდაცვის სამინისტრო ვაშინგტონში და თავდაცვის სამინისტრო მოსკოვში 24 საათიან კავშირზე არიან. Ეს არის სირიაში ჩამოყალიბებული ურთიერთობის გაგრძელება მოსკოვში, რომელიც 25 თებერვალს 2022 წელს მოითხოვა ვაშინგტონმა. Რა იყო ურთიერთობა სირიაში? Რატომ დაიწყო ეს? Raki 8-10 კილომეტრი დაუახლოვდა ამერიკული და რუსული ჯარი ერთმანეთს ტერიტორიულად. Აქ ყველაფერი მოსალოდნელი იყო, თვითმფრინავები, რამე შეჯახება, ამიტომ აღდგა კავშირი, ჩამოყალიბდა. Ამერიკელები როცა აფრინდებოდნენ, რუსებს ყველაფერს ეუბნებოდნენ, სად მიდიან, რატომ მიდიან. Რუსები როგორც გაფრინდებოდნენ, ყველაფერს ეუბნებოდნენ. Ერთი თვის უკან დავდებ მე თეთრი სახლის განცხადება, სადაც წერია: ჩვენ აღდგენილი გვაქვს ურთიერთობა, ეს 25 თებერვალს აღდგა იმისათვის, რომ ნახეთ ფორმულირება თეთრი სახისა. სირიაში და ევროპაში გამორიცხული იყოს სიტუაციის ნებისმიერი გამწვავება. ეხლა მითხარით თქვენ საერთაშორისო საქმეებში დიპლომატიურ ენაზე, რას ნიშნავს ეს დიპლომატიურ ენაზე? ჩემო ძვირფასო ბატონებო და პატრიოტულო მაყურებლებო, პირველში მადლობა ყურადღებისთვის ისევ ერთხელ. Ორი სოფლიოში არსებობს ორი სახელმწიფო, რომელიც არის ბირთვულ უსაფრთხოებაზე გარანტი. Სხვა სახელმწიფო არ არსებობს. ჩინეთიც კი არ არის. არა, არა, ჩინეთიც არ არის, იმიტომ რომ ეს ტექნოლოგიები, რომელიც ჩინეთს აქვს, ძალიან ჩამორჩება რუსეთის ტექნოლოგიებს. ეს იგივე კონსულსაც კი არ აქვს, ბირთვული არ არის. არა, თუმცა აი წინასწარი შეცნობის რუსეთი და ამერიკის შეერთებულ შტატებში, აი კარიბის კრიზისის შემდეგ არის პირდაპირი სატელეფონო კავშირი, ერთი კაბელი დევს, ეს იყო სულ. ეს ცნობილია. მე მაქვს ესეთი ეჭვი, როდესაც ორი სახელმწიფო ერთმანეთს ანაცვლებს, უნდა სახე შეუნარჩუნონ ერთმანეთს. მე მგონი ბატონი დავითის კითხვის კონტექსტის ეს იყო რა. Სახე უნდა შეუნარჩუნონ ერთმანეთს და ბოლომდე ეს ქართველები არა ვარ ჩვენ რუსები, რომ გავყარეთ აქიდან და მე დედა ვაგინეთ და ის რა ქვია, ვეძახეთ ოკუპანტი და ანუ ეს ორი სახელმწიფო ყველამ ყველაფერი იცის, რომელიც სპეცსამსახურის თანამშრომელი ვიზა მუშაობს, ყველა ყველაფერი იცის. რუსეთი და ამერიკის შეერთებული შტატები აკეთებს გადანაწილებას, მსოფლიო გადანაწილებას და ჩინეთი როგორც ძალა, რომელიც დაიწყო 25 წელს შექმნა და თქვენ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ რატო იქნებოდა და რისთვის იქნებოდა, ამ თემაში არის, მაგრამ ეს ორი სახელმწიფო ერთმანეთს ბირთვულ მაშინ კაცობრიობა მთავრ ყველა მიცის ეს ორივეს ჩინეთის დაჭირდათ ამერიკელებს ჯერ გამოიყენეს საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ, მერე თვითონ ეკონომიკური პრობლემა ჰქონდა, ეს ქართველებმა არიციან და მთელი ეს საწარმოები გადაიტანეს ჩინეთში, იმიტომ თავის თავს აარიდეს სერიოზული ეკონომიკური კრიზი, ამან წამოქაჩა რა თქმა უნდა ძალიან მაგრად. ეხლა რა კი განვითარების ტემპი მაღალია, ამერიკელებმა შეცვალეს თამაშის წესები და ეს ყველაფერი უნდათ ისევ წაიღონ შეერთებულ შტატებში და წაიღებენ კიდევ. მე ისე უბრუნდები 2003 და 2008 წლის ნავთობის ფასს. როგორ მოხდა? შემთხვევით არ ხდება ესეთი რამე. $8-დან. $8-დან გახდა $155 იყო ეს პიკი და შემდეგ წამოვიდა. ანუ ჩვენ გვაქვს საქმე სოფლიო გადანაწილების ბოლო ეტაპი, რამდენიმე წელია დარჩენილი და ეს უნდა ლამაზად დაამთო. ორივე სახე უნდა შეინარჩუნოს. ერთმანეთს არ უნდა მიაყაროს ეს ტალახი, რომელსაც ვერ აიტანენ და მე ამას მოყვება კაცობრიობის დასასრული. ყველა ამას მაცნობიერებს და ჩვენი მთავარი ამოცანა მაინც საქართველოსზე დავამთავრებ მე ჩემ დღევანდელ საუბარს, ჩვენ დაველოდოთ ბატონ დემურ და ბატონ დავით რა მოხდება. Ну შევყოფ წვირთს იქ სადაც ჩვენი საქმე არ არის, ჩვენ ყველგან ყოფ. ხო და აი რომ შევყავით 90-იანებში, იმიტომ მივიღეთ ის რაც მივიღეთ. Ну აი ამ თემაზე ბოლო განცხადება რაც იყო რიაბკოვის, ну რუსებს არაერთხელ აქვთ გაკეთებული ეს განცხადება ბირთვულ პასუხთან დაკავშირებით, მაგრამ მათ თქვეს აი სულ ცინცხალი ახალი განცხადება, რომ ამერიკის მართველ ელიტაში ესე იგი ძალიან უპასუხისგებლოდ იქცევიან. ანუ თუ კი ეს ბირთვული დაპირისპირება იქნება, არავინ არ დარჩება ცოცხალი ამ პლანეტაზე. და აი ამ კუთხით არ უპასუხისგებლოდ იქცევიან ვაშინგტონში, ამერიკის შეერთებულ შტატებში. ანუ რუსების ვერსია ასეთია, ამას ამბობენ დიაწყაროში. მე ძალიან დიდი ხანია ამერიკის ყველა აი ცნობილი გონებრივი ცენტრის შრომებს ვადევნებ თვალყურს, ხადია ძალიან სერიოზულ გამოცემებს. იქ
რამდენიმე გენერალმა დაიწყო იდეოლოგიური თამაშები, თორე ეს არის ღრმად პროფესიონალი ხალხი, ღრმად როიციან თავისი საქმე, შესანიშნავად იციან პოტენციალი. Ai, რუსეთის შეიარაღებაზე და პოტენციალზე რეალურად თუ გინდა კონდეს წარმოდგენა, უნდა წაიკითხო ამერიკული სამხედრო გამოცემები, სადაც პარამეტრების დონეზეა ყველაფერი შეფასებული. Ამიტომ აი ამ ორი სახელმწიფოს ურთიერთობა სხვა არის, ისინი ყველა პროქსი ორგანიზაციას გამოიყენებენ. Რა შეიძლება განდადანაწილება რაც ნიშნავს. Ისინი ერთმანეთს მანამდე შეავიწროებენ, სანამ საკუთარი მიზნების მაქსიმალურ დაკმაყოფილებას არ მიაღწევენ. Როცა მეტი შეუძლებელი იქნება, აგერავარ მე არსად გარვივარ, შეერთებული შტატები და რუსეთი მიუჯდება მაკიდას და გააკეთებს იმ პასუხისგებლობის მქონე შეთანხმებებს, რომელიც გარკვეული ათწლეულების სანამ პრობლემები ხელახლა ახალი გარემოებები არ გაჩნდება, სამყარო როგორც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ იყო სტაბილურობის პერიოდი ამხრივ, თუმცა ლოკალური რაღაცები ყოველთვის იყო, იგივე ყველაზე დიდი კარიბის დასაწყისი, ნახეთ იქ რა მოხდა, კარიბის კუბიდან წაიღეს ატომური იარაღი რუსებმა და თურქეთიდან ატომური იარაღი გაიტანეს ამერიკელებმა, ეს უკვე სხვა შეთანხმება იყო, სხვა დონე იყო და ყველაზე დიდი რაც იყო, მე ახლა არ მაქვს ინფორმაცია, იმდენად ძლიერი იყო კარიბის კრიზისში დაინტერესებული საღი ამერიკელი და საბჭოთა სპეციალისტების მონაწილეობა, რომლებიც ერთმანეთს ხვდებოდნენ ჯერ კიდევ წრუმინდად საკუთარი ინიციატივებით, მათ უზარმაზარი გავლენა მოახდინეს სახელმწიფო გადაწყვეტილებებზე. დღესაც ამერიკა ძალიან ძალიან პროგრესული და ძალიან საღი ხალხის ქვეყანაა. რუსებშიც პრაგმატიკოსები არიან, თავის ქვეყანას ვერ უვლიან, თავის თავს ვნებენ, ნახეთ 30 წელი, მაგრამ საფრთხე არის უზარმაზარი და ჩვენ ეს დაპირისპირება არ გვეხება. მათი ინტერესები იკვეთება სამხრეთ კავკასიაში და მათ შორის საქართველოში, ჩვენ შესანიშნავად შეგვიძლია არა, მოდით ასე ვთქვათ, ბაბა იაუძახოთ ჩრდილოეთში და ველაქოცოთ დასავლეთში, არა, მათ ისინი უნდა ხედავდნენ, რომ შენ შენი სახელმწიფოს მომავალი გაინტერესებს. Tu și n-am poziții politicoși chiar și n-am americanele să tânăvrat daie sau vrebi da. Și să nici n-avat daie sau vrebi, zălian magari halchia, dar rusepsat ai tu ești sorat cuit. Arar sebops. Rusept să cartolu supriri tu bași maciori să abhazeti da tchinvalis tema rumelit politicuri gzit ari trebodes. Ogon derta dertiam tavari. Tavari, ara persarunda, mogoneba. Ori სახელმწიფო там ხდება უსაფრთხოების საკითხს. Ну, კი, აუცილებლად ალბათ შედგება აი პოცდამის მაგვარი შეიძლება კონფერენციან, ყოველ შემთხვევაში აქ იალტაზე არ არის საუბარი უფრო პოცდამის ტიპის და ну თუ მიაღწევენ რაღაც კონსენსუსს, ეს დიდი სახელმწიფოები გამოიკვეთება კონკრეტულად როგორ გადანაწილდება ეს მსოფლიო თავიდან. დიდი მადლობა ბატონებო გადაცემაში სტუმრობისთვის, ჩვენი გადაცემის სტუმრები გახლდათ პროფესორი Demur Gheorghelidze და საერთაშორისო ურთიერთობათა სპეციალისტი მიხეილ ჟღენტი. Მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ნახვამდის, მადლობა მაყურებელს. მადლობა.